გადმოკითხა, როგორც მოგხსენებათ, ამდენი შეკრების მიზანი არის, რომ მოვისმინოთ რამდენიმე საკანონო ცნობები შესახებ, რომელიც გამგზავნა ადამიანის უფლებათა ეროვნულ ინსტიტუტში სხვადასხვა მოქალაქეების მიერ, პროექტის ფარგლებში, რომელსაც უკვე დაწერეთ კანონი და ეს პროექტი ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება. დღეს რამდენიმე კანონ პროექტის წინადადების უფროსწორად ავტორს მოუსმენთ, ან მოუსმენთ იმ სტუდენტებს, რომლებმაც უშუალოდ იმუშავეს აღნიშნული წინადადების დახვეწაზე და პრეზენტაციას გაგუკეთებენ, შემდგომ კომისიურად შეგვიძლია მიიღოთ გადაწყვეტილება, ვაძებთ თუ არა უცხოდეთ რა მხარდაჭერას ამ ინიციატივებს, ისინი იქცენ საკანონმდებლო წინადადებად, ან უფრო მეტიც შესაძლებელია იქცენ საკანონმდებლო ინიციატივად, თუკი ამ სულ რომელიმე დეპუტატს გეთქვით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას მონაწილეობისთვის და პირველი მომხსენებელი გვეყოლება ელენე ჭედიშვილი, რომელიც წარმოგვიდგენს მოქალაქე ნანული დიასამიძის მიერ გამოგზავნილ მოსაზრებებს კანონმდებლობის სრულყოფასთან დაკავშირებით. ელენე, გამარჯობა. გამარჯობათ. პირველი ინიციატივა შეეხება პროსტიტუციის ლეგალიზებას. ამ ადამიანს სურს, რომ პროსტიტუცია იქნას დაკანონებული და მრავალ საკანონმდებლო როგორც ადმინისტრაციული სასისხლის სამართალში და ასევე სამოქალაქო სამართალში არსებობს რეგულირებები პროსტიტუციასთან დაკავშირებით, რაც ამ სფეროს ხდის არალეგალურს და შესაძლო დადებით მოვლენებზე ვისაუბრებ, თუ რა შეიძლება მოიტანოს პროსტიტუციის ლეგალიზებამ. ამ სფეროში დასაქმებულ პირთა მიმართ უსაფრთხოება მეტად იქნება დაცული და შესაბამისად ნაკლები ძალადობის მსხვერპლი იქნებიან ეს ადამიანები, ასევე ნაკლები რისკი იქნება დაავადებების და მათ შორის ვენერიული დაავადებების, რაც ძალიან გავრცელებულია ამ სფეროში, ასევე არასრულწლოვნები იქნებიან უფრო მეტად დასულნი ამ ბიზნესში ჩარევისაგან და წვლილი იქნება ეკონომიკის განვითარებაში და ასევე ტრაფიკინგთან ბრძოლასთანაც გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. პირველი დავიწყებ საუბარს უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით არჩევნებში ჩატარებული კვლევის გამოკითხვის მიხედვით ამ სფეროში დასაქმებულ პირთა ნახევარზე მეტზე ხდება ძალადობა და იმ შემთხვევაში თუ ეს სფერო გაკონტროლდება ამ ადამიანებს დავიცავთ ძალადობისგან. ასევე დაავადებები იმ შემთხვევაში თუ ეს სფერო იქნება გაკონტროლებადი სახელმწიფოს მიერ, ამ სფეროზე ისურნებს ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაცია და გაკონტროლდება ამ ადამიანების ამ სფეროში ჩაბმული პირების ჯანმრთელობის მდგომარეობა და ნაკლებად გადაევლებათ იმ ადამიანებს, ვინც იქნებიან ამ მომსახურების მიღების პირები. ასევე არასრულწლოვნების დაცვასთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე, რომ არ გვაქვს აღრიცხვა, თუ ვინ არის ჩაბმული ამ ბიზნესში, ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ არასრულწლოვნთა მიმართებაში, თუ რა სიტუაციაა დღეს ქვეყანაში და ეს ძალიან პრობლემურია, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვთა უფლებების კონვენციაში ვართ ხელმომწერები და 1994 წლიდან ვართ ამის მხარე და ჩვენ გვევალება, რომ დავიცვათ ბავშვები ექსპლუატაციისგან და პროსტიტუციის ჩაბმისგან. ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ვერ ვახდენთ ქვეყანა მათ უფლებების დაცვას. რაც შეეხება ტრაფიკინგი რა თქმა უნდა ამით ვერ აღმოიფხვრება, მაგრამ ვინაიდან მოხდება ამ ადამიანების კონტროლი, ასევე მნიშვნელოვნად შეიცვლება ტრაფიკინგის შემთხვევები, რადგან უფრო მეტად გაკონტროლების შემთხვევაში აშკარად იკლებს ტრაფიკინგი. რაც შეეხება ეკონომიკის განვითარებას, ესეც არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ პროსტიტუცია არალეგალურ ბიზნესებს შორის ხუთეულშია შეყვანილი და აქედან გამომდინარე დიდად სავარაუდოა, რომ ეს გარკვეულწილად ეკონომიკასაც წააგება და ესეც არის დადებითი ფაქტორი იმისა, რომ ეკონომიკაში რაღაც წვლილ შეიტანს ამ ხელა ბიზნესი. რაც შეეხება კანონები, რომლებიც უნდა შეიცვალოს, ეს ერთ-ერთი არის თუნდაც ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის 172 სექუნდა მუხლის პროსტიტუციასთან დაკავშირებით, რომელიც პროსტიტუტი პირი ჯარიმდება იმ შემთხვევაში, თუ პოლიცია მას წასწრებს ამ ადგილას. ასევე კანონები, რომლებიც უნდა შეიცვალოს, არის სისხლის სამართლის კოდექსში პროსტიტუციის ადგილის ან საცხოვრების გადაცემა. პროსტიტუციის ადგილის ან საცხოვრების გადაცემა ისჯება ჯარიმით და დაუთრებით აღკვეთით ვადით 2-დან 4 წლამდე. ანუ ის პირებიც, ვინც უბრალოდ შეიძლება არც იცოდნენ, რისთვის იყენებენ მის საცხოვრებელ ადგილს, შეიძლება დაჯარიმდნენ და ციხეშიც კი მოხვდნენ ამის გამო. ასე რომ მთელი რიგი პრობლემებია, რომელიც უნდა ეტაპობრივად ყველა კანონ პროექტში ჩასწორება მოხდეს და აქედან გამომდინარე, თუ გადაუწყვეთ იმას, რომ პროსტიტუცია აღმოიფხვრას და ანუ პროსტიტუცია იქნეს ლეგალიზებული, ამ შემთხვევაში დაგჭირდება არაერთი კანონის შეცვლა ამის გამო. ეს იყო ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც იყო ქალბატონი ნანული დიასამიძის და მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ელენე, მე
რამდენი კითხვას დაგისვამთ და შემდგომ ალბათ კომისიის წევრებსაც ექნებათ კითხვები. პირველად დავაბრუნებთ აქ ლეგალიზაციაზე და საუბარი დეკრიმინალიზაციაზე, იმიტომ რომ როგორც მივხვდი, წარმოდგენილი ინიციატივებიდან საუბარია პასუხისმგებლობითი ნორმების გაუქმებაზე და არა მარეგულირებელი ნორმების შემოღებაზე. ხო, ანუ როგორც მე მოვისმინე მოხსენებიდან საუბარია, რომ რა უნდა არსებობს გარკვეული კონტროლი, უნდა იყოს ალბათ აღრიცხვა, ხო, თუ კესიდია, მხარდაჭერილი იქნება. მე როგორც მივხვდი, კანონ პროექტში უფრო აქცენტი გაკეთებულია, ზიანდებაში უმეტესად საუბრობთ აქცენტი გაკეთებულია მის დეკრიმინალიზაციას, ანუ იგი 152 მუხლის ტერცია, 152 ტერცია, რაც ადმინისტრაციულ სამართლის კოდექსს ეხება, სამართლის დარღვევად აქცევს მის გაუქმებაზე და სამართლის კოდექსის გათვალისწინებული დანაშაულის გაუქმებაზე, რომელიც, რა თქმა უნდა, ფორციმებს თავისუფლად აღკვეთას. ანუ რომელი იყო ინიციატივა, რომელია, როგორ გავიგე, დეკრიმინალიზაცია თუ ლეგალიზაციის დამატებითი საკანონო ბაზის შექმნა? ანუ პროფესია, რეგულირებად პროფესია დრო ჩამოყალიბდეს, ამაზეც უნდა ვიმსჯელოთ, რა იქნება საჭირო თქვა? იგი ქალბატონ ნანულის იდეა იყო, რომ მომხდარიყო ლეგალიზაცია, მაგრამ ან ჯერჯერობით იმ სახით ჩამოყალიბე მე, რომ დეკრიმინალიზაციის დონემდე მაინც მივიდეთ და თუ შემდეგ გადაწყვეტება იქნება, რომ იყოს ეს ლეგალიზებული, ამ სახითაც შეგვიძლია შევქმნათ საკანონმდებლო ბაზა. როგორც სურვილი გეკეთეთ. მეც მექნებოდა თუ შეიძლება რამდენი თხოვარდინება დაზუსტება, ხო? რამდენიმე შეკითხვა მექნებოდა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საკითხისთვის, რომელთაც ძალიან ბევრი ადამიანი არ ინტერესდება თვითონ ამ თემის რაღაც ტაბუირებულობიდან გამომდინარე საჯარო დისკუსიის ფარგლებში. ნაწილობრივ გავაგრძელებ, რაც გიორგი მიკითხა. თქვენ მიზნად აგაქვთ დასახული ის, რომ მაგალითად ძალადობის რისკის შემცირდეს, ანუ აპრიორი თქვენ გიგულისხმობთ, რომ დეკრიმინალიზაცია და ამ საკითხის გამოტანა უკვე ლეგალურ სფეროში ავტომატურად გაზრდის თქვათ მიმართვიანობას ძალადობის შემთხვევებზე ამაში გეთანხმებით. მაგრამ რაც შეეხება ჯანდაცვასთან დაკავშირებით დაავადების გავრცელების რისკის შემცირებასთან დაკავშირებით, თუ რაღაც დამატებითი სალიცენზიო პირობები არ არის შემოღებული, როგორ აპირებთ აი ამ პრობლემის გადაჭრას? დღეს რა უშლის ხელს პროსტიტუციაში ჩაბმულ ადამიანებს, რომ მათი ჯანმრთელობა იყოს დაცული დღეს არსებული სისტემებიდან გამომდინარე? თქვენ ვთქვათ დამსაქმებელს დაავალდებულებთ თუ არა რაღაც ნორმის ფარგლებში და რაღაც მოთხოვნის ფარგლებში რაღაც დამატებით კონტროლის გატარებას და საქმებულ ადამიანთა შორის და ამას რა მექანიზმით უზრუნველყოფთ? ანუ სამართლებრივად ამის რეგულირების მექანიზმი არის ან რაღაც ნებართვების სისტემა, ან ლიცენზიების სისტემა და უკვე პირობების განსაზღვრა. და კიდევ მაშინ დავასრულებ ამ საკითხს და ვიტყვი იმას, რომ ხომ არ გაგიკეთებიათ კვლევა იმასთან დაკავშირებით, დღეს რეალურად რამდენ ადამიანზე არის საუბარი, რომელიც ჩართულია და დასაქმებული არის პროსტიტუციის სფეროში, და ხომ არ გიფიქრიათ იმაზე, თვითონ მათი სურვილი არის თუ არა, რომ ეს საქმიანობა ლეგალიზებულ წრილში გადმოვიდეს იმის გამო, რომ შესაძლოა მათი აღქმა იყოს ის, რომ მათი პირადი ინფორმაცია ამ კუთხით უფრო ნაკლებად დაცული გახდება სამომავლოდ, ანუ ამ პირადი ცხოვრების საიდუმლოების დაცვასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რა გამოვლენა ექნება ლეგალიზაციას? კარგი, ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველი გავცემ იმას ჯანდაცვა, როგორ შეიძლება უზრუნველყოთ. მე მქონდა აზრი, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მიემაგროს ეს სფერო და მათი კონტროლირებადი იყოს ის დაწესებულებები, სადაც მოხდება პროსტიტუცია, ანუ ადგილები, რომლებიც გამოიყოფა ამისთვის, და უნდა მოხდეს ჯანდაცვის სამინისტროსგან კონტროლი. ანუ კერძო პირებს, რომელსაც ექნებათ ადგილები, ამას შეამოწმოს უკვე შემდეგში ჯანდაცვის სამინისტრო. ანუ შემოგაქვთ თქვენ უკვე ლიცენზია ამ საქმიანობისათვის? ანუ ნებართვა ლიცენზია. მათ შორის ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, დასაქმებულის შემთხვევაში სხვა შეიძლება, აქ სხვადასხვა მოდელებია, სადაც საქმიანობა და მან ვთქვათ კონტროლი იგივე ჯანდაცვის ნაწილში შედარებით რთულად დასაორგანიზებელი შეიძლება იყოს. ამათ შორის პირადადაც შეიძლება გავუჩნდეთ, აი ქალბატონმა ჩიურამ აბსოლუტური სწორად ახსენა, მათ შორის ეს პირადი სივრცის კონტროლთან ჯანდაცვის კონტროლის ნაწილში შეიძლება სერიოზული პრობლემა იყოს, ეგ ერთი. და როდესაც აი სახელმწიფო კონტროლის მექანიზმები შემოდის, აქ ყოველთვის ვთქვათ, უნდა ვიყოთ, რომ აი დამატებითი მექანიზმები არ იყოს, თქვათ, ამ ადამიანების დისციპლინირების,
სახელმწიფო ორგანოების მხრიდან, ხო, აი მაგალითად მე აქვს სტრუქტურად ვეთანხმები ამ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ნორმის გაუქმებას, იმიტომ რომ ერთადერთი ამ ნორმას ახლა აქვს აი ეს დისციპლინირების მექანიზმი, რომ მათ შორის გამპოლიციელმა გამოავლინოს, ვთქვათ, პროსტიტუციაში ჩართული პირი ადმინისტრაციული სახდელის, ასე ვთქვათ, დამუქარით, მათ შორის შეეცადოს, რომ თანამშრომლობაზე გაიყოლიოს. ანუ არალეგალურად, რა თქმა უნდა, არსებობს ლეგალური ფორმები პოლიციასთან თანამშრომლობის, მაგრამ მაგალითად ეს ნორმა ხშირად შეიძლება გამოყენებული იქნეს და ამის პრაქტიკაც არის, რომ გამოყენებული არის ამ ადამიანებზე ზეწოლის განსაკუთრებით. ან თავად იძალადოს თვითონ პოლიციის წარმომადგენელი. კი ბატონო, და ანუ ამ ნაწილში აბსოლუტურად ვეთანხმები, მაგრამ აი რაც შეეხება, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლი შეიძლება არსებობდეს ჯანდაცვის უზრუნველყოფის ნაწილში, მაგრამ აი დამატებითი ლიცენზირების მექანიზმების დაწესება განსაკუთრებით აი რაც შეეხება ეკონომიკის ნაწილში და ბიუჯეტის ნაწილში, ხო, როგორც ლიცენზირებას აწესებ და გადასახადს აწესებ, იქ დამატებითი წამახალისებელი ფაქტორი ჩნდება. აი მაგალითად მეგონი გერმანიაში არის ეს პრობლემა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ლეგალიზებულია ამ ლეგალიზებული პროსტიტუციის მიღმა, მაინც არსებობს ეგრეთ წოდებული შავი ბაზარი, იმიტომ რომ გადასახადის გადახტა არ უნდათ უბრალოდ, ან ვერ გრძნობენ სათანადო კლიენტი იმალება, ანუ სადაც მიდეს იმალება, სადაც ეს არის, ანუ თავად მეძავი, ანუ ქალბატონობა ჩართულია პროსტიტუციაში, ცდილობს რომ დარმატო ქალბატონში მომაკაცი იყოს ჩართული, ზოგიერთ გულისხმობს, რა თქმა უნდა, ცდილობს რომ მისი პიროვნება იყოს დაცული გამხელისაგან მინარეს, ამიტომ ეს პრობლემა შეიძლება არსებობს. ანუ შავბაზარს საკითხში რომ დავასრულო, ხო, ანუ ალბათ სავალდებულო დისციპლინირებულისა და კონტროლის მექანიზმები არა, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება არსებობდეს რაღაც დამატებით პროგრამები, სადაც ნებაყოფილობითი მონაწილეობა ამ ადამიანებისა სრული ანონიმურობის საფუძველზე იქნება გარანტირებული. სადაც ისინი პერიოდულად შეამოწმებენ მაგალითად საკუთარ ჯანმრთელობას, ეს შეიძლება იყოს და არა ის რომ სავალდებულო აღარ იყოს. და შენ ახლა ნახე, ოღონდ ორი რაღაცა, ერთი არის ინდივიდის რეგისტრაცია და მეორე არის თვითონ შენობა ნაგებობების და შენობა ნაგებობების ბიზნესის. არა, შენობა ნაგებობებთან რა თქმა უნდა, ამაში აბსოლუტურად სავალდებულო, ანუ როდესაც ორგანიზებული ფორმა აქვს, იქ სახელმწიფოს ინტერესია, რა თქმა უნდა, მუშაობის აღშეკითხვები როგორც მიხვდი. მე შეგეკრებოდა რამდენიმე შეკითხვა. პირველ ყოვლისა, მაინტერესებს თუ შეისწავლეთ აი ამ ინიციატივაზე მუშაობის დროს საერთაშორისო პრაქტიკა და როგორია ტენდენცია ცივილიზებულ ქვეყნებში დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით. რამდენადაც ამ სფეროში არ მიმუშავია და არ მიფიქრია ბევრი ამ საკითხზე კონკრეტულად, მაგრამ ვიყავი შარშან შვედეთში სამსახურებრივი მივლინებით და ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ იქ უბრალოდ აკრძალულია პროსტიტუცია და ესეთი დევიზით, რომ სიყვარული არ იყინება. ვიყავი ცოტა ხნის წინ პარიზში, მე და ქალბატონ ჯიორა ერთად გახდით საპარლამენტო შორისო დელეგაციის გაცვლით პროგრამით და დორსის მუზეუმში იყო გამოფენა თუ რა ზიანი მიაყენა პროსტიტუციამ წლების მანძილზე და იყო ძალიან ესეთი შთამბეჭდავი გამოფენა და ესეთი იყო საფრანგეთის დღევანდელი საფრანგეთის დამოუკიდებლობა ამ საკითხთან. და აი ამ ფონზე მე მაინტერესებს, მე უბრალოდ არ ვიცი სხვა ქვეყნების დამოუკიდებლობა თუ გაქვს შესწავლილი, როგორია დღეს ცივილიზებული ქვეყნების იმ ქვეყნების, რომელთა სტანდარტებისკენაც ჩვენ მივისწრაფით, დამოკიდებულება ამ საკითხისკენ. აი ეს ერთი შეკითხვა მაქვს და მეორე მე ვიზიარებ სწორედ აი იგივე ქონდა მომიშნული. მე ვხედავ პრობლემას, რომ ლეგალიზაციით რატომ უნდა მივიჩნიოთ, რომ არალეგალურს მოვსმოთ? როცა შეიძლება სწორად აღნიშნეთ, რომ სწორედ აი იმ ლეგალიზაცია, რაც დაკავშირებულია ხშირ შემთხვევაში ანონიმურობის დარღვევასთან, ხშირ შემთხვევაში გარკვეულ მატერიალურ გადასახადებთან, სწორედ ამან შეიძლება გააჩინოს კიდევ უფრო მეტი წახალისება მოხდეს, ანუ ქმედება ზოგადად არ არის დასჯადი, რისკი ნაკლებია ამის განხორციელების არალეგალურად და ლეგალური დაკავშირებულია დამატებით ხარჯებთან, დაკავშირებულია პიროვნების გამოვლენასთან და პირიქით ხომ არ მოხდება არალეგალურის, ასე ვთქვათ, სექტორის გაზრდა ამ სფეროში.
აი ამ კუთხით თუ გაძვირება, გაძვირება. ანუ მეტი რეგულირება არ გამოიწოს. იმიტომ რომ ვიდრე აკრძალულია, ეს კიდევ შეიძლება. თუმცა ზოგადად მე რატომ გიორგის თავდაპირველად დაყენებულ საკითხს დავეთანხმებოდი და გავიზიარებდი, რომ ზოგადად ალბათ იმაზე უნდა ჩამოყალიბდეთ, რაზე ვსაუბრობ. დეკრიმინალიზაციაზე თუ ლეგალიზაციაზე? აი, ეს სამი მომენტი. ლეგალიზაცია თავისთავში დაიწოვებს აკრძალვებსაც, დაჯადებასაც, იმიტომ რომ თუ იქნება რაღაც საქმეობა რეგულირება და ამ რეგულირების მიღმა საქმეობა იქნება დაჯადება. ლეგალიზაცია არა, რეგულაცია. გასაგებია, მაგრამ რეგულაციის მიღმა საქმეობა. ეს დაჯადი ხო ხდება. ლეგალიზაცია იყოს ორგანიზაციების გარეშე. იარაღის კანონი გვაქვს ალკე, რომელიც დაჯერდაცაა მის გარეშე იარაღის ქონას, ხო? ანუ თუ კი ექნება კანონი, რომელიც ამცაგით არეგულირებს, როგორ უნდა აიღოს ნებართვა ადამიანმა, როგორ უნდა მოიწოს, თქვათ, მსგავსების დაწესებულება, ვინ შეიძლება იყოს ასაკობრივად, როგორ უნდა გადადეს სამედიცინო შემოწმებას, ეს ლეგალიზაცია. და ამის მიღმა თუ კი ვინმე მაინც გააკეთებს გავშვამის, ის იქნება დაჯერდი. და თუ კი მეორე ძიას ვიჩევ დეკრიმინალიზაციას, ნაშნობობთ, რომ დაჯადი არც ერთი არ უნდა იყოს და ლეგალიზაციას ვანებებთ თავს. ხო, ეს ორი ალტერნატივა გვაქვს აქ რეალურად. ხო, აი ამ ყველაფერს სწორად კი. ანუ პასუხები რაზეც გექნებათ ელენე, როგორ პასუხობ? კი, უპასუხობ პირველი. ანუ საქართველოში რა ხდება? საქართველოში 46% იყო თუ არ ვცდები ისეთი მამაკაცებისა, რომლებიც პროსტიტუციით სარგებლობენ და შემდეგ უკვე ხდება თავისი ცოლის მოყვანის შემდეგ გადადება ცოლზე დაავადებებისა, რის შემდეგ ეს ადამიანები არიან უშვილოები და ასეთი დაავადებების გავრცელების ფონი არის ძალიან ხშირი საქართველოში, ხოლო ის ზუსტად რამდენი ადამიანია ჩაბმული და როგორ არის ასეთი კლუბი მე ვერ ვიპოვე საქართველოში, იმიტომ რომ მე მგონი არც არსებობს, იმიტომ რომ ვეძებდი ამას და არ არის უბრალოდ აღრიცხული და ვერ ხდება ამის საერთოდ კონტროლება. რაც შეეხება იმას, რამდენად დავიცავთ და აღმოფხვით ამას ბოლომდე, ანუ ამჟამად ამ ბოლომდე აღმოფხვრაზე ალბათ ვერც ვილაპარაკებდი, იმიტომ რომ მე მქონდა საუბარი უშუალოდ ისეთ ადგილებზე, სადაც ეს არის ორგანიზებული, არის ეს ბიზნესის სახით, რაც ეკონომიკაში უნდა იყოს, ბიუჯეტში უნდა შედიოდეს, საქედან ფული შეიძლება ამან გარკვეულწილად გაზარდოს თანხა, მაგრამ ამ მხრივ ხდება, რომ ადამიანს აქვს ჯანმრთელობა უფრო მეტად დაცული და ძალიან ბევრი პლუსი აქვს, რაზეც ვისაუბრეთ. და როდესაც ხდება ასეთი ბიზნესის კონტროლი, ანუ ამ ადამიანების გაკონტროლება მაინც შეიძლება ჯანმრთელობის მხრივ. და როდესაც იქნება ორი ალტერნატივა, იყოს ჯანმრთელი და იყოს დაცული ჯანდაცვა და არსებობს ისეთი ადგილები, სადაც იქნება ეს კონტროლება და ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, ვფიქრობ, ქვეყნისთვისაც. და რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, ევროპის არაერთ ქვეყანაში არის უკვე ლეგალიზებული, ერთ-ერთი გერმანია, მაგრამ მაქვს ქვეყნები, ჩამოდა თვალი ამასაც ნახავ კიდე, არის რამდენიმე ქვეყანაში, არ არის მთელ ევროპაში, რა თქმა უნდა, მაგრამ არის არაერთ ქვეყანაში უკვე პროსტიტუცია დეკრიმინალიზებული და ზოგიერთში ლეგალიზებულიც კი. იმიტომ რომ მოხდეს ამ აი როგორ ქვეყნებში თუ რა გერმანია განვითარებული ქვეყანა მსგავს ქვეყნებში, მეორე კიდევ არ მოსულს მოდელები. კი, ანუ განვითარებულ ქვეყნებში არის ალბათ თქვენაც გვინდა სკანდინავიური მოდელი, ბატონო შალომ ახსენა და ის განსხვავებულია და იქაც მოდელი განსხვავებულია, ანუ ისჯება რა ვთქვა თავ პროსტიტუციაში, პროსტიტუციის გამცემი, ვინც ამ მომსახურებას უწევს, არამედ ვინც ამ მომსახურებას ყიდულობს. იმიტომ რომ ის მიიჩნევა ამ მომსახურების გამცემი, მიიჩნევა მსხვერპლად. ანუ სპეციფიკური მოდელია, ეგ საინტერესოა, ხა მაგ ის დეტალებში არ შევაკუთვნები, კონსოლის ისაც საინტერესო მოდელი არის, ხო? და აქ რა თქმა უნდა განსხვავებული არის მოდელებს შორის განსხვავება არის, ხო? თუმცა მაგრამ აი ის რაც თქვი, თქვენ კონკრეტ დამატებით რეგულირების ნაწილში ბიზნესებთან დაკავშირებით, ან ბიზნესებს ვეუბნებით, რომ თქვენ ჯანმრთელობის დაცვის მომსახურების სანაცვლოდ უნდა გაიღოთ რაღაც თანხა და ეს ჯანდაცვის სერვისი აუცილებლად უნდა მოგაწოდოთ მაინც ამ ჩვენ სახელმწიფო. აი მაგაზე ვსაუბრობდი, რომ მაგა შეიძლება ჰქონდეს დამატებითი ეფექტი ის, რომ უბრალოდ ახალისება არ ექნებათ, რომ ლეგალიზდნენ და მერე დამატებითი აღსრულების პრობლემების შექმნას აგნაწილში მან სხვა ფორმების მონახვა შეიძლება ალბათ ჯანდაცვის საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან დელიკატური საკითხია ჩემი აზრით რეგულირება. მოდი რა რომ გავიგოთ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს ჯანდაცვის თემა?
ანუ აგვიწერეთ პროცესი, აი როგორ ხდება, რა ხდება, როგორ არის უფრო მეტად დაცული დასაქმებული ადამიანი, ჯანმრთელობა, აი ვისი პასუხისმგებლობა და რა სტანდარტი უნდა იქნეს დაკმაყოფილებელი. აი მაგალითად წელიწადში რამდენი გამოკვლევა უნდა ჩაიტაროს, რა დაავადებების არსებობის შემთხვევაში შეუძლია გააგრძელოს მუშაობა და რა არა, ეს ვინ უნდა განსაზღვროს? ანუ ეს საკითხი, რადგან ბატონმა დავითმა თქვა, რომ სახელმწიფოზე მიბმული რამდენად უნდა იყოსო, ამაზე არ მიფიქრედა. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ შეიძლება, ანუ ჩაურიგოთ ეს კერძო ბიზნესაც გადაეცეს ეს საკითხი, რომ მოხდეს ამ ადამიანების რეგულირება, შემოწმება ინტენსიური. მე ზუსტად არ ვიცი, რამდენ ხანში ერთხელ არის შემოწმება აუცილებელი და ამის სტანდარტის აღება შეიძლება ისეთ ქვეყნებისგან, რომელსაც უკვე აქვს დეკრიმინალიზებული ან ლეგალიზებული. და მაგრამ აი ვთქვათ, ამას ჯანდაცვის სამინისტრო დაადგენს თქვენი აზრით, თუ თვითონ ეს ბიზნესები შეთანხმდებიან და იტყვიან, რომ მოდი აი ესეთი პირობის სერვისი შევთავაზოთ ყველამ ერთად მინიმალურად მოხმარებელს. ანუ კარგი იქნებოდა, რომ ბიზნესებს თავად შეეთავაზებინათ, მაგრამ როცა ვხედავთ, რომ დღეს სიტუაციით ბიზნესებმა ეს ვერ მოახერხეს და მაინც ხდება ამ ადამიანების მიერ ისეთი დაავადებების, ვენერიული დაავადებების გადადება, რომელიც უკვე შემდეგში ცუდ შედეგებამდე მიყავართ, აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ სახელმწიფო გარკვეულწილად უნდა ჩაერიოს ამ სექტორში და შეიძლება ეს მოხდეს კერძო ბიზნესზე გადაცემით, ჯანდაცვის კუთხით, და ბიზნესმა თავად აირჩიოს, ვის შეამოწმებინებს ამ ადამიანებს, მაგრამ ის რო კონტროლირებადი უნდა იყოს ეს სფერო და იქ სადაც ეს არის ბიზნესი, ამ ადამიანების, ვინც არიან ბიზნესმენები, დადგეს იმის პასუხისმგებლობა, რომ გააკონტროლონ ის დასაქმებული ადამიანები, ვინც მასთან მუშაობენ, თვლი რომ ეს არის იმ ადამიანების პასუხისმგებლობა, ვინც ფლობს თავად ამ ბიზნესს. დასაგებია და ბოლო, აი რო დავასრულოთ, აქ უკვე ითქვა პირადი მონაცემების დაცულობის თვალსაზრისით. ხო არ გიფიქრეთ იმაზე, რომ დღეს ის ფაქტი, რომ ეს არის შავი ბიზნესი, მეტწილად დამოკიდებული არის, ну, გარკვეულწილად დამოკიდებული არის იმაზეც, რომ აი ასეთ სიტუაციაში ადამიანი თავს უფრო დაცულად გრძნობს, როგორც მომხმარებელი, ასევე დასაქმებული, რომ მათი ამ სერვისით საგრძნობლობის შესახებ ინფორმაცია არ გასაჯაროვდება. და რას ფიქრობთ აი ამ სფეროს მთლიანად ლეგალურში გადატანა, ეს აი ამ კომპონენტზე კონფიდენციალობის როგორ აისახება? ბიზნესის კონფიდენციალობის. ანუ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით თვითონ ბიზნესი უნდა მოხდეს რეგისტრირებული და მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ ეს ადამიანები დავიცვათ იმისგან, რომ ეს ინფორმაცია, ანუ ანონიმური უნდა იყოს ეს ინფორმაცია, თორე ასეთ ადამიანებს არ ენდომებათ, რომ კვლავ იყვნენ ამ ბიზნესში, მიუხედავად იმისა, რომ მაქამდე სურდათ ამ ბიზნესში ყოფნა, და მაქსიმალურად უნდა იყოს ანონიმური. საშემოსავლო გადასახადი, რომ წარადგინოს კომპანია, ან უნდა წარადგინოს ასევე კონკრეტული ადამიანის პირადობის მოწმობა, სახელი და გვარი, რომ აი ამ ადამიანის საშემოსავლო გადასახადს გირიცხავ სახელმწიფო ხაზინაში. ანუ ესეთი ანონიმურობა ვერ იქნება. კანონმდებლობით უნდა ისე. ვერც მომხმარებელი ვერ იქნება ანონიმური. საერთოდ არ იყოს ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია და ვერ ამოაქტო. ეს არის დაცულობა უკვე. თორე ანონიმური რო იყოს სერვისი, ეს წმინდა ბუღალტრული ანგარიშგების თვალსაზრისით ალბათ თუმცა თქვენ საკანონმდებლო დონეს მაინც მგონი არსებული შემოწმებული ნორმების დაუქმებაზე გაქვთ ძირითადი აქცენტი და შემოთავაზებები არ ეხება მიზნები, რაც არის. მე მგონი მე თავში პატარა რაც გამომჩა, რომ ეხქვა, რომ სტუდენტები, რომლებიც მოდიან, ისინი ახთენენ უბრალოდ მოქალაქეების მიერ დასმული საკითხის პრეზენტაციას და მათ მხოლოდ შემდეგ მოუწევთ კანონპროექტად ამის ქცევა, თუკი ჩვენგან იდეულ მხარდაჭერას მიიღებთ. ამიტომ ჩვენ თუკი შეთანხმებით, რომ თქვა, აი დეკრიმინალიზაციაზე შეიძლება ვიფიქროთ, მაგრამ ლეგალიზაცია ადრიან ლეგალიზაციაზე ვიფიქროთ, დეკრიმინალიზაცია არასწორი, ან ორივეს უარყოფთ, რასაც ჩვენ ვეკვეთ, ამის შემდგომ თქვენ უნდა გაგაცნობოს საქმენობა, რომ მას მისცეს ის ფორმა, ის გზის მიხედვით, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ. ამიტომ ჩვენ ალბათ კომისიის ფორმატში მოგვიწევს ამაზე ფიქრი, რომელიც გაჯობია ამ ეტაპისთვის. მე გულწრფელად გითხრათ, რომ ხო, ეხლა ეს იქნება ხოლმე და მე გულწრფელად გითხრათ, ფიქრობ, რომ ეს 173-ე მუხლის ტერცია მუხლი, ეს არნაირი ეფექტი არ აქვს წმინდა თვალსაზრისით. და 274-ის აუბარი, ხო. გარდა იმისა, რომ დრო და დრო ტელევიზიის თანხლებით ერბიან და რაღაც რაღაც ხალებს ყრიანი. ხო, თუმცა მე ვფიქრობ,
მე ვფიქრობ ჩემას კეთვით რომ ადმინისტრაციულ სამართლის კოდექსში არსებული რეგულაცია აბსოლუტურად ზედმეტია, იმიტომ რომ ხო, არასწორია ჩემი პირადი აზრით, მაგრამ რაც შეეხება ადგილის გადაცემას, ამ უფლის არსებობას კონდე შესაძლებელია გამართება განსაკუთრებით მაშინ, თუ კი საქმიანობის რეგულირება მოხდება, თუ კი უკანონოდ, ანუ სათანადო ლიცენზიის ანებართვის გარეშე მოხდება მსგავსი საქმიანობის განხორციელება, ანუ ეგრეთ წოდებული კრიმინალური ეს ვთქვათ, ქმედება დარჩეს არალეგალურად მსგავსი საქმიანობის განხორციელება, ამ ფორმატშია დარჩეს საუბარი. კი, თუ კი რეგულირების მოდელი არსებობს. ანუ და რეგულირების მოდელი შემთხვევაში შეიძლება უფრო ვთქვათ წესის დარღვევა ვთქვათ იმის გადაცემის, ხომ იყოს დაკავშირებული ვთქვათ ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობასთან და არა ვთქვათ იმის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობასთან, იმიტომ რომ აქ არის, ანუ ეს რაღაც ძალავს, ხომ არის პრაქტიკულად ის ეგრეთ წოდებული ბროთელის ან ბორდელის მოწყობა. მაგის თითქოს მაგას გწალავს, ხო, მაშინ როდესაც თავარი პრობლემა არის იძულება. მაგრამ ნახე, მე თუ ჩემი საკუთარი სახლი მაქვს, რომელსაც ამ მიზნისთვის ვიყენებ და არავის არაფერს არ გადავცემ, მაშინ ეს მუხლი როგორ მოქმედებს? ანუ ეს არის მე რო სხვას ბიზნესის გასაკეთებლად ვაძლევ საკუთრებას, ზეუფლებას. მოწმობს სხვას. კი, მაგრამ მე თუ მე თვითონ ვიყენებ ამისათვის, მაშინ ისედაც არ არის ეს. მაშინ ყოფილა საქმე მახსოვს, იყო რომ აი ეს წოდებული საუნას ასაცებიძახიან იმის მე პატრონები დაუკავებიათ, ეგეთ პერსონი 2-3 მახსენდება. ბატონო? ხო, მაგრამ არა, იყო რომ როდესაც ვარს ვერეუბნება, მე პატრონე გადაცეს ფართი მფლობელობაში, თუნდაც იმისთვის რომ პროსტიტუციით და პროსტიტუციაში ჩართული ადამიანი სხვა თავის ფალეში კლიენტთან ერთად მიდის. აი რა მოტივით უნდა უთხრას ვარი რომ არ შეგიშვებ? ეს ძალიან საინტერესო საკითხია. ანუ რა მოტივით ეუბნება ვარ სერვისის მიწოდებაზე? ან ცოლქმარი თუ მივა უნდა შეუშვას და ქოცნის მოწვა მოთხოვოს და გერფრენდი და ბოიფრენდი თუ მივა უნდა შეუშვას მაინც, მაგრამ თუ კი ეჭვი აქვს რომ ფული შეიძლება გამოართვას ქალბატონმა ან ბატონმა არა უშობა რომელიმე ხარია, არ უნდა შეუშვას და ეს აბსოლუტურად ამიტომ არ ნოვანი რეგულირება. ყარნაირი საჯარო მიზანს რაც არის ვენერიუმ დაავადებების გავრცელება, ძალადობა, ამას არ გამორიცხავს ეს. ამიტომ ამ ასეთი კაცი რეგულირება როგორც საჯელად თავზდებს აკვეთავთ, თამდე ცოტა უნდა ჩაბმა იძულებით და ასე ვთქვათ ტრაფიკინგი და ასე შემდეგ, ისედაც აკრძალული არის თალკე ნორმებით სისხლის სამართლის კოდექსის და თავისუფლად არის. კი, ეს ახალი. თანამონაწილეობაში რა არის? მე მგონია აი ეს პოტენციალური პოზიცია იქნება საინტერესო, ხთავდებით რომ კარგი იქნება ამ ეტაპზე დეკრიმინალიზაციაზე ვფიქროთ, ანუ ადმინისტრაციულ სამართლის დარღვევათა კოდექსში რაც არის ის ფორმულება ალბათ განუგწონს. სისხლზე ჩემი პირადი აზრია რომ ეს ფორმულება ჩემთვის მიუღებელია, გეთანხმები თუ რეგულირებაზე იფიქრებ გიორგი, მაშინ შეიძლება იფიქრო თქვა სტანდარტი რა იქნება და ყველა ვარიანტი იმ შემთხვევაში ამოვარდება სისხლის სამართლის რეგულირებიდან. მე ამ ეტაპზე მაგალითად მხარს დაუჭერდი რომ თვითონ სისხლის სამართლის კანონმდებლობის ფარგლებში არის ესეთი ფორმულება, სწორედ იმიტომ რომ მიზანს მაინც ვერ მიაღწევს იმის თუ რატომ არის მოცემული. არც მისი ადმინისტრაციულ სამართალდამოყოფილებათა კოდექსში გადატანა ეხლაც არაფერს არის, ამ ერთადერთი ის იქნება რომ თანხას სავარაუდოდ გაიზრდება შემთხვევები პოლიციის მიერ გამოყენების როდესაც ჯარიმის პოლიციას უადვილებს საქმეს, ხო, მაგალითად იგივე სასტუმრო ში სადაც პირობითად შეიძლება იმ სასტუმროს მე პატრონეს კონდეს რაღაც დამსაქმებელი ვით იყოს, მაშინ უნდა დაუმტკიცოს, ხო? ანუ მტკიცებს მაღალი სტანდარტი. აქ შეიძლება იყოს, მაშინ როდესაც აკეთებს ფორმა, თვითონ ძალიან უადვილებს, რომ ვინა გადასცა ორგანიზება, ანუ ვისაც ტიმიორის საქმიანობა შეიძლება ის ქონდეს შენ დარჩადი. შეიძლება იძულების შენაკადები. იყოს ეს ეფექტური რეგულაცია. ეგ იყოს და არა ის სადგომი გადაგეცი, არამედ რომ სუტიმიორი აუსაბუნ საავცო და მირეკავს რაცის არ აქვს ჭალებში კლიენტი და მეუბნება უნდა რომ თავი რაღაცას უნდა უნდა წახვიდე ხო ამის და ოღონდ ტიპის დამტკიცება შეიძლება მაგალი სტანდარტი ორგანიზება ამ ტიპის საქმეს პროსტიტუციის ორგანიზება ან რაღაც ეგეთ შეიძლება უფრო იყოს ვიდრე სადგომის გადაცემა მეც გაგიზიარებთ ხა შენს მოსაზრებას ხა რაც შეეხება ლეგალიზაციას შენ ამაზე ჩემი პოზიცია შემდეგ იქნება რომ ვერ უზრუნველყოფს ჩემისათვის ლეგალიზაცია ერთი ვერც იმ რისკების არსებითად შემცირებას, რა მიზნითაც არის შემოთავაზებული ინიციატორის მხრიდან, ეს არის უსაფრთხოება და ავადებების არ გავრცელების, არასოწოვანების დაცვა, ტრაფიკინგი, ეკონომიკის განვითარება. არ ვფიქრობ, რომ
ეს ლეგალიზება აი ამ პრობლემებს პასუხობს. თუმცა ეს პასუხობს აღწევს ეს გვაქვს ეგეც არ პასუხობს. ესეც არ პასუხობს. ეს გასაგებია, აი მანდმივა. ასევე ვერ უზრუნველყოფს რაც უკვე სწორად აღნიშნა და ის უბრალოდ ახმებით არალეგალური სექტორის მოსპობას. და შეიძლება განკუთვნილად ახალ ისედაც. და ზოგადად ახლა ესე გამონათქვამი რომ ვიხმარო სიყვარულით ვაჭრობის ლეგალიზება და მით უმეტეს მისი ესეთ ეკონომიკურ ელსებზე დაყენება ფიქრობ აი ესეთ პერსონალური ინტიმური ხასიათის ესობენ ესეთ პერსონალური და ინტიმური ღირებულების გაუფასურებას მოახდენს საზოგადოების თვალშიც და განსაკუთრებით სახიფათო მიაჩნია ახალგაზრდობის თვალში ეს ძალიან პირადია ძალიან პერსონალურია და როდესაც სახელმწიფოში აი ამით ვაჭრობა და საშუალებული ეკონომიკური ხედვით გამართლებულიც კი და ამ რეალსებზე დაყენებული არ მიმაჩნია რომ უბრალოდ ისეთი პოზიტიური იყოს მომავალი თაობისთვის განსაკუთრებით ღირებულებათა თვალსაზრისით და ამიტომ ლეგალიზებას მე ვერ ხედავ მიზანშეწონილობას და რაც შეეხება გარკვეულ დეკრიმინალიზაციას, ალბათ აქ მართლაც აღი იქნებოდა ფიქრი, ანუ ის რეგულაციები, რომელიც არაეფექტურია, რომელიც არაგანწყვეტადია, რომლის ასე ვთქვათ, ბოროტად გამოყენება შეიძლება პოლიციის მხრიდან თუ სახელმწიფოს მხრიდან ერთი და იგივეა, ხომ ეს ან უბრალოდ არაეფექტურია და არც ბოროტად და არც კეთილად ვერ გამოიყენებ, აი ეს ესეთი ნორმების ეს ნიშნავს გარკვეულწილად დეკრიმინალიზაცია მოხდეს და უფრო ეფექტური რეგულირება მოხდეს კანონების თვალსაზრისით და აი ზოგადად ეს შემილია თქვა იმ პრობლემაზე რომელზეც თემაზე ვითხრათ თქვა ადრე არ მაქვს მაინდამ აი ბევრი ნაფიქრი თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და დაასრულებული და დიდი მადლობა კიდე ერთხელ ესეთ საინტერესო თემას დაუთმეთ დრო და ყურადღება და მოგვაწოდეთ ეს საინტერესო პრეზენტაციას კარგი, ძალიან დიდი მადლობა ელენე, ძალიან კარგი ნამუშევრისთვის, აი კვლევების მოტანა ძალიან მნიშვნელოვანი არის. კარგი იქნება თუ კი სამომავლოდ გააღრმავებთ და აი ბატონო შალომ რაც გითხათ, ზუსტად ამომწურავად გეკნებათ ევროკავშირის ქვეყნები და შეიძლება ევროკავშირის მიღმაც ინფორმაცია მოძიებული, სად არის ლეგალიზებული, სად არ არის, სად არის კრიმინალიზებული, სად არის ვთქვათ დარეგულირებული ეს სფერო როგორც ბიზნესი. ბუნებრივია ამ საკითხზე მუშაობის გაგრძელებისთვის ეს თქვენ გამოგადგებათ. ჩემი პირადი პოზიცია არის ის, რომ ერთის მხრივ ეს არის რეალური ბიზნესი და რეალური სამოქალაქო ურთიერთობა, რომელიც ყველამ ვიცით საქართველოში რომ არსებობს და უბრალოდ რატომღაც ყველანი ხუჭავთ ამაზე თვალებს. მე არ მგონია რომ ეს სწორი მიდგომა იყოს. მგონია რომ ჯობია რომ ბიზნეს თვალსაზრისითაც იყოს ვთქვათ ეს საქმიანობა აღრიცხული და არ იყოს შავი ბიზნესი, მაგრამ ასევე კონდეს ადამიანს, ვინც არის დასაქმებული პროსტიტუციაში და განსაკუთრებით ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ან ყოფილან ვთქვათ ქალები, ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, ან მათ სხვა ეკონომიკური, სოციალური პირობები არ აქვთ, რომ რაიმე სხვა ფორმით იქონიან შემოსავალი, ასე რომ ძალიან ესეთ მოწყულად ჯგუფზე ვლაპარაკობთ და მე მგონია რომ ამ ჯგუფთან კონტაქტი და მათი აზრის გაგება აი ამ შესაძლო სახელმწიფო რეგულირების საკითხზე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩვენ ესე ვერ ვიტყვით, რომ აი სახელმწიფო ვარ და მე მინდა რომ ეხლა ეს იყოს დეკრიმინალიზებული, მე მინდა რომ ეს იყოს ლეგალიზებული, იმიტომ რომ მე ასე მგონია. მეც ასე მგონია, რომ ასე უნდა იყოს, მაგრამ თვითონ იმ ხალხთან ლაპარაკის გარეშე, რომელიც არიან აი ამ სისტემის ძევლები, ვიტყოდი და შეიძლება ძევალი არ იყოს და ვიღაცისთვის ეს არჩევანი იყოს. თვითონ ამ ადამიანების აზრიც არის გასათვალისწინებელი. პრობლემა არის ის, რომ ბევრ მათგანს, რა თქმა უნდა, არ უნდა ამ სისტემებზე საჯაროდ საუბარი, მაგრამ არის რაღაც შესაძლებლობები, რომ ამის კონფიდენციალურობის დაცვით გაკეთება მოხერხდეს. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად შემოთავაზებებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის მისაღები არის ორივე ნორმის გაუქმება, ეს ერთი საკითხი არის. ის მიზნები, რაც თქვენ დასახეთ, კერძოდ დასაქმებული ადამიანების და მომხმარებლების
ჯანმრთელობის დაცვა, მე როგორც გამოვკვეთე, ეს უფრო მეტად წამყვანი საკითხი არის ამ ყველაფერში და ასევე მიმართვიანობის გაზრდა ძალადობის ფაქტებზე, ხო? იმიტომ რომ დღეს ალბათ აი ამ ნორმის შიშით, რომელიც ადმინისტრაციულ ძარიმას ეხება, შეიძლება ვინმე თავი შეიკავოს მიმართვისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქაც ისეთი დაბალი არის, ვთქვათ, სანქციის ზომა, რომ მათთვის პრობლემა არის საერთოდ ფაქტის გასაჯაროვება, რომ ისინი არიან დასაქმებული პროსტიტუციაში. ეს უფრო პრობლემა არის, ვიდრე ის, რომ ვთქვათ, ჯარიმის ან ნახევარი ხელფასის, თვიური ხელფასის რაოდენობას უცხელდებოდნენ. ორმოცლარია განსაცდური პრეტენდენტების ამიტომ მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალადობაზე მიმართვიანობა, თუ კი აი ეს ორი ნორმა გაუქმდება, უფრო გაიზრდება. ანუ ცოტა სკეპტიკურად ვარ ამისთვის განწყობილი. ეხლა რა შეიძლება ჯანდაცვა? თუ ეს არის მიზანი, მაშინ სხვა ცვლილებებიც იქნება საჭირო, ეს ლიცენზიების და ნებართვების შესახებ კანონში შესატანი და უფრო ბევრი იქნება სამუშაო, იმიტომ რომ მაშინ მოსაფიქრებელი იქნება მოდელი, როგორ კეთდება ეს, ვინ ადგენს სტანდარტებს, ნუ როგორც წესი სალიცენზიო პირობები კანონით უნდა იყოს განსაზღვრული, იშვიათი და ძალიან ცუდი პრაქტიკა არის, რომ ეს არის დელეგირებული უკვე მთავრობაზე, იმიტომ რომ ეს ნაკლებად განჭრეტადი არის ყველასათვის და უნდა განისაზღვროს, ვინ განსაზღვროს ამ სალიცენზიო პირობებს. სისხლის სამართლის კოდექსის ნორმის გაუქმებასთან დაკავშირებითაც მე მგონია, რომ აბსოლუტურად ვერ პასუხობს თავის მიზანს და უბრალოდ ეს არის ერთის მხრივ მორალისტური, ვთქვათ, პრევენციული მუხლი და კი ბატონო, შეიძლება კანონმდებლებს ჰქონდეს ასეთი მიდგომა, ხო, რომ რაღაცას უფრთხილდებოდეს და პრევენციას აკეთებდეს, მაგრამ რას უფრთხილდება? ანუ ამით რეალური პრობლემაა პროსტიტუციის, მაინც ვერც აღმოიფხვრება და მიზნის არსებობაც თვითონ ძალიან არარეალისტურია, რომ მიზნად დავისახოთ, რომ პროსტიტუცია არ არსებობდეს. ეს იარსებებს მაინც. ასე რომ მე ამის გაუქმებასაც უსჯერ მხარს. რაც შეეხება იმას, რომელი პოლიტიკური გუნდი აიღებს პარლამენტში პასუხისმგებლობას იმაზე, რომ ამ თემაზე საჯარო დისკუსია გაიხსნას, ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ რომ დამეთანხმებით მეც, ამიტომ გითხარით თავიდან მადლობა, რომ ანუ საკმაოდ ელექტორალურად შეიძლება რთული საკითხი იყოს. ეკლესიის პოზიცია წამოვა მაშინათვე, რომ ეს ხდება გარყვნილების ლეგალიზაცია, წამოვა პოზიციები კონსერვატიული სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან. ამომრჩეველი თითოეული პარტიის არ არის ერთგვაროვანი და შეიძლება არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ქონდეს, ამიტომ ალბათ სანამ კანონ პროექტზე გადავალთ და ამაზე რომელიმე პოლიტიკური გუნდი აიღებს პასუხისმგებლობას, კვლევა უნდა ჩატარდეს საზოგადოებრივი აზრის, თვითონ საზოგადოებრივი აზრი დღეს როგორ უყურებს ამ საკითხს ლეგალიზე, ანუ მათთვის რამდენად სენსიტიური შეიძლება იყოს პროსტიტუციასთან დაკავშირებული რეპრესიული ნორმების გაუქმება საერთოდ. მე მგონია, რომ გასაკეთებელი არის აუცილებლად მინიმუმ ამ ორი ნორმის გაუქმება, თუმცა სკეპტიკურად ვარ დამოკიდებული საერთოდ ლიცენზიის შემოღების საკითხთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ მგონია, რომ თავარი ამოცანა უნდა იყოს ამ ბიზნესის სინათლეში გადატანა. და ეს შემდგომში ალბათ თავისით მოიტანს უკვე რაღაც პლიუსებს, ისე რომ შეიძლება საერთოდ ეს ჯანდაცვის მხრივ რეგულირება შეიძლება პირიქით კიდევ უფრო უარყოფით შედეგი გამოიწვიოს და პირიქით, აი ბატონ შალვას დავეთანხმები, გაზარდოს რეგულირებულ სფეროში არალეგალური ბიზნესის არსებობა და მაშინ ეს კიდევ უარესი შედეგი იქნება, იმიტომ რომ არა მხოლოდ დღევანდელი სისტემა იქნება შენარჩუნებული, არამედ კიდე რაღაც ახალი, ხო, რაღაც ახალი პერვერსიული სისტემა გაჩნდება. დროში რომ მართალიხარ არის მასკნა თამოყოლინო ეს. არა, მე ფაქტიურად ის ჩემ პოზიციაზე. ხო, არ ჯობია რომ მოდი მაშინ ესე გავყოთ საკითხი ორ ნაწილად. ერთი პირველი იყოს ესე დავაყენებდი ფორმულირებას ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსში არსებული ნორმის გაუქმება, დაუჭერ თუ არა მხარს კომისია და მეორე იყოს საკითხი სისხლის სამართლის კოდექსში არსებული ნორმის ფორმულირების შეცვლა ინდაგვარად, რომ არა სახლის გადაცემაზე, არამედ პროსტიტუციის ორგანიზებაზე მოხდეს ამ ნორმის კონცენტრირება. ანუ ეს უკვე ჩაბმის ნორმა თორე. ჩაბმა არის, კარასოვანი ჩაბმა არის, როგორც მახსოვს. ადამიანის იძულებით და ტექნიკის დაცვით. იძულებით ჩაბმაზეც არის. იძულებით ჩაბმაზე, მაგრამ არა იძულებით ჩაბმაზე, უბრალოდ არამედ
ან მარტივად რეგულაციის შეცვლას აჯოთ და არა სახლის გადამცემი, უბრალოდ სასტუმროს მეპატრონე, რომელმაც იცის, რომ შეიძლება კლიენტს, რომელსაც სასტუმროს ოთახულობს. გიორგი, მაშინ დღევანდელზე უარეს რეგულაციას აწესებ, ანუ შენ გადადიხარ კიდევ უფრო მორალისტურ ჭრილში კანონმდებლობის, რომ ამბობ, რომ ეკონომიკურ საქმიანობას არალეგალურ ეკონომიკურ საქმიანობას ეწევა და ამიტომ სჭირდა, არა იმიტომ რომ მორალით უყურებს ატიხს. არა, ნახე, არალეგალური ეკონომიკური საქმიანობა ისედაც სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი არის. ანუ მე თუ რეგისტრირების გარეშე და გადასახადების გარეშე ვახორციელებ ეკონომიკურ საქმიანობას შედეგზე ორიენტირებულს, ფინანსურზე და ორგანიზებულს, ეს უკვე დასჯადია. ანუ აზიანის კომპონენტი ვახმარ მე მაგარი. ანუ ეკონომიკას მომიარნო 40000 დოლარს. ხო, ნუ რასაა? ანუ იცი რასაა? მე მაგალითად ეს შენი მიდგომა იცი რატო არ მომწონს, რომ დღევანდელზე უფრო რეპრესიული ცვლილება გამოგვივა, ვიდრე დღევანდელი რედაქცია არის. მე მგონია რომ გიორგის მიზანი, არ ვიცი შეიძლება ვსდები, მაგრამ მე მესმის ერთის მხრივ ან უნდა მოვიფიქროთ ესეთი ფორმულირება. შესაძლოა, იმიტომ რომ მე პირადად უჭერ ფარსო საერთოდ გაქრეს ეს მუსიკის სამართლის კოდექსში. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ რეალისტურად შევხედოთ რომ ამ თქვათ საკანონმდებლო ინიციატივას ქონდეს მომავალი და დავაბალანსოთ ინტერესები პარლამენტში და მე მგონი ჩიორა აღნიშნა რომ რეალურად შევხედოთ ამ შესაძლებლობას, მაშინ ხომ არ დავტოვოთ ესე რომ თუ თანხმდებით ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში ინიციატივა იყოს რომ გაქრეს ეს ხელი, ხოლო სისხლის სამართლის კოდექსში არსებულ ფორმულირების ცვლილებაზე ვისაუბროთ. თუმცა რასაც გერდი თავაზობს, აი ეს შინაარსზეც ახლა შევთანხმდებით. აუცილებელი არის რომ შინაარსზე ახლა შევთანხმდებით. არა, მე მგონი 255 წამოყრი საერთოდ თუ ამოა. მოდი ვთქვა, აბა გაუქმების რეგულაცია იყოს შეთავაზება. ანუ აი ეს ფინფი სუპინიორი ანუ მიცქვია, ხო? ან ვიქ ზალოდობის და იწულების კომპონენტი ყოველთვის არის მაგუკა. დასჯადი უნდა იყოს. ნაცუში და ეგ დასჯადია, შეიძლება დასაჯო ტრეკინგის მუხლებით და შეიძლება დასაჯო იწულების ჩაბმის მუხლებით. აი ამ ეს რომ ამოიღო ეს ფორმულირება, ხო, სადგომის გადაცემა. არაფერი არ მოაკლდება მაგ ასე ვთქვათ მაგ კვედების დასჯადებას. ანუ იცი რა მოაკლდება, რომ აღარ რჩება ჩანაწერი, რომ პროსტიტუცია არის ცუდი. სისხლის სამართლის კოდექსში გესმის და ანუ კონსერნი რაც გიორგი მთქვა, ეგ არის, რომ თუ ვებრძვითო აი ამას, მაშინ შესაბამისად ვებრძოთ, რა. რაიქნება ჩაბმა ხომ რჩება პროსტიტუციაში და იქ ცხადი ხდება, რომ აი ძულებითობა და ზეწოლა. ეგ არ უქმდება. არა, პროსტიტუცია, ანუ მე თვითონ პირადად ვთვლი, რომ როგორც მოვლენა პროსტიტუცია იმიტომ არის ცუდი პირველ რიგში, რომ ის სხვა სიკეთეებს აზიანებს. თორე ხა მორალი, ის რა მორალი, აქ ჩვენს ნაკლებად საინტერესო უნდა იყოს ხვის მორალზე ვიმსჯელოთ, ხო? მორალურობი ჩვენ არ ხვდება. არა, მორალობა არა, სწორედ იმ ისაფრთხეები, რომელიც ჩამოთვალეთ. ზალადობა ამ საქმიანობას ჩართულ ადამიანებზე, ეს არის ვენერიული დაავადებების გავრცელება, აი ინფექცია, შიცი, ამის უკონტროლება, რომელიც საზოგადოების ენებს წარმოადგენს. და არა ის, რომ ვიღაცას ამდენ მორალურთან ამორალურად მეტნიოთ, სულად თუ არ სულად პროსტიტუცია, ხო, ამაში ჩვენ დასაჯდებით. არა, რა თქმა უნდა, მაგას ხო. ოღონდ თვითონ არსებული მუხლი არის ჩემი აზრით აბსურდი, იმიტომ რომ კანონი ამბობს, რომ ის კი არ დაისაჯოსო, ვინც ამას ორგანიზებას უკეთებსო, არამედო არავინ არ დაეხმაროთო, რომ სახლიშოს. ხო. საკუთრება მიიღოს, თუმცა სახელმწიფოს არ აინტერესებს ვიღაც ბიზნესმენი, რომ თვითონ იყიდის და რა ვიცი, რაღაც დიდ სასტუმროს გააკეთებს, რომელიც მხოლოდ პროსტიტუციისთვის არის, სხვა სხვისთვის ხო არ გადაუცია, თვითონ აკეთებს ამას, ის არის ჯება. ანუ თვითონ ეს ნორმა თავის მიზანს ვერ აღწევს. ხოლო არალეგალური ეკონომიკური საქმიანობა დღეს ისედაც არის დასჯადი. ანუ ორივე ნორმის ამოღების პირადად ორივეს გაუქმებას ორგანიზების ელემენტი არ დაკავდება. მაშინ მოდი ესე ვიფიქროთ. ეპირიქით ნეო მოდელის მომხრე ზოგადად ჩემ პირადად ლეგალიზაციის მომხრეა, როგორ იმფარგლებში არსებობს რეგულაციები, იმიტომ რომ ის რისკები რომ შემცირდეს და ამ ფორმატში თუ კი ლეგალიზაციის მოდელზე ვიმჯერებთ, ამ ნორმას როგორც უფრო რეალისტური აქვს არსებობის საშუალება, ან თუ კი არ აქვს თამი ნებართვა. ხო, ალბათ არის ეს სამართლის კოდექსში, ხო? ნება ნაკლები სანქციები დაშვება სისხლშიც გააჩნია, მაგრამ პოლიციის სამართლის პოლიტიკის ამბავია. სისხლში დაანძილია და რახანდელ ლეგალიზაციას ჯერ, ანუ რეგულაციაზე ჯერ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ იმდენი
პრობლემა გამოჩნდა მაგ მიმართულებით, ეგ მოდელი არის ხო შესაძლებელი და პრობლემათარი გასა. ხედვა. სახელმწიფო პოლიტიკა არის, მოდი ასე ვთქვათ, კიდე უფრო მეტად მაგნაცულში შესამუშავებელი და მაგას ალბათ ვერ შევეხები, თუმცა ეს პრობლემა და ყველაფერი რაც კითხები, რაც მაგ ხრი უნდა გადაწყდეს, ყველაფერი გამოჩნდა, ყველა კითხვა დაისვა პრინციპში, ყველა მნიშვნელოვანი კითხვა მაგ საკითხთან დაკავშირებით. მე როგორც ვატყო, ჩვენ შორის კონსენსუსი პირველ საკითხზე უპირობოთ არის, ანუ აბსოლუტურად საკითხთან დაკავშირებით. ადმინისტრაციის ნორმების ამოღებასთან დაკავშირებით. პირველზე მხოლოდ ანუ ჩვენ წინადადება გაკეთება პარლამენტზე, მას კიდევ ერთხელ მიუბრუნდება და კომიტეტზე იქნებიან ჩვენი კოლეგები და მეგობრები წარმოგენილი ამ ფორმაზე თუ არ იქნებიან ეს მერე გავარკვიოთ, მაგრამ ვიცით საშუალება რომ 172-ის ტერცია მოხდი რაც არის, ამაზე მომზადდეს კონკრეტული ამოღებაზე. ვიცით ავტორს თავად საშუალება რომ დააკეთოს, დაეხმაროს სტუდენტი და თავად ავტორმა და სტუდენტმა ერთობლივად წარადგინონ ამ საშუალებას, ვიცით და ეს დისკუსია იქაც გადავიტანოთ, სხვაზეც მოვისმინოთ, რა სხვა გაზეთქვენ სხვა კოლეგები თან გამოგვჭა იუნიტებს გულის სხვა კოლეგებში ამ შემთხვევაში განსაკუთრებით. უფრო მეტი საინტერესო ინფორმაცია შეგა მოვიძიეთ ჯანდაცვის კუთხითაც, ძალადობის კუთხითაც და სხვა ორგანიზაციების კი ბატონო ამასაც შეხედავთ. რაც შეეხება მეორე ნაწილს, მეორე ნაწილთან დაკავშირებითაც კი ბატონო შევიდა ძალადობის მომზადების ხსნების პროექტი. ოღონდ ეს არის ან კომისია უთხრას რომ შეიძლება ამ თემაზე მსჯელობა ეგეთი პოზიცია მისცეთ პარლამენტის ფორმატში და არა ის რომ კომისიის ყველა წევრი უპირობოდ უჭერს მხარს ამ მოდელს, არამედ რომ გაიშალოს საკითხი თავად ამ წელს შეიძლება ეგეთი პოზიცია ქონდეს, მე მგონი ყველაზე კონსტიტუცია. დავაგრძელოთ ძებას წევრებო, ჩვენ დღევანდელ შეხვედრა. ეხლა პრეზენტაციას წარმოგვიდგენს ანი მუხიგულაშვილი, ხოლო საკანონმდებლო წინადადების იდეის ავტორი არის ბატონი რამაზ ალიხანოვი. გამარჯობა, მოგესალმებით. მე ესეთ ფორმატს ავირჩევდი, ბატონ რამაზს ვთხოვდი ჯერ 3-4 წუთი გეკნებათ რომ მოგვიყვეთ თქვენ ინიციატივის შესახებ და მოტივების შესახებ. შემდგომ ანიც ალბათ 2-3 წუთს გაგვკეთებს პრეზენტაციას, რაც გულისხმობს აცვლება არის წარმოდგენილი. შემდგომ კომისიის წევრები დაგისვამენ შეკითხვას. კომისიის წევრების შესახებ გეტყვით რომ ბატონი ჩიორა პარლამენტის წევრი გახლავთ საქართველოს პარლამენტის, ბატონი შალვაც პარლამენტის წევრი გახლავთ. ჩვენ დანარჩენი 3 ადამიანი თამარი, დავითი და გიორგი ვართ იურისტები, რომლებიც მუშაობთ ადამიანის უფლებათა სფეროში. ბატონო რამაზ ისმენთ თქვენ ინიციატივას თქვენ გაგვაცნოთ. ინიციატივა გამარჯობა იმან რომ არის მოხშირებულია საქართველოს ავტოსამზაო შემთხვევები, განსაკუთრებით არის ვიძახი ანუ პროექტების, მაგრამ არ ამგონია რეგიონებში უფრო მეტად ავტოსამზაო შემთხვევები და აქედან გამომდინარე თვლი რომ მარტის მოწმობის გამოცდები უნდა პარტებოდეს ყოველ 4 წელიწადში ერთხელ. იგიდან გამომდინარე დავუშვათ მაგალითად ირადად მე ახლა შეიძლება ვიღაცამ შეშმოპირების დისკრედიტაცია მიიღოს ეს, მაგრამ მე თუ დღეს ვარ ჯანმრთელი ადამიანი, შეიძლება მომავალ 4 წელიწადში 100%-ით გავხდე შეშმოპირი. არაფერი არ არის დღეს გამორიცხული, აქედან გამომდინარე შეშმოპირებისთვის უნდა არსებობდეს ძალკე სპეციალური კატეგორიის მართვის მოწმობა და ჯანმრთელი ადამიანებისთვის ძალკე სპეციალური კატეგორია, ანუ რაც არის დღეს. და თუ შეიძლება დავუშვათ, რომ პარკინგის სისტემა არსებობდეს ამ ორი იმისთვის ძალკე სხვადასხვა სისტემის, რატომაც არა მართვის მოწმობაც იგივე პრინციპით რო შემოვიღოთ. ეს არის ჩემი ინიციატივა, რომ ყოველ 4 წელიწადში ერთხელ აუცილებლად მართვის მოწმობის პრობლემატერმა უნდა ჩააბაროს მართვის მოწმობის გამოცდები. მეორე საკითხი ის არის, რომ დავუშვათ მაგალითად, სრულად არის შეიძლება ადამიანს რაც ჩააბარა 4 წლის უკან, ის დაავიწყდეს 4 წლის შემდეგ, ხო? ესეც არ არის გამორიცხული. კი, გასაგებია. მე მგონი ჯობია ქავატონანისაც მიცეთ საშუალება რა წარმოგვიდგინოს მოხსნება და მე გადავდე კითხების ფორმატში ერთიანად დავსვამდი ჩეკითხებს ანი. პირველ რიგში მოგესალმებით. მე წარმოვადგენ ბატონ რამაზ ალიხანოვის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ისითხოვს რომ მოხდეს მართვის მოწმობის პროცედურის გამკაცრება, რაც გულისხმობს იმას, რომ ყოველ 4 წელიწადში ერთხელ მოხდეს ამ მართვის მოწმობის ხელახალი გამოცდების ჩაბარება. ამის საფუძველი შეიძლება იყოს ის, რომ მართლაც გახშირებული ავტოსაგზაო შემთხვევები, ამის სტატისტიკა გახლავთ წარმოდგენილი თანდართულ ფაილში, შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით 2012 წლის შემდგომ განსაკუთრებით გაზრდილია
ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვი, ამასთან გაზრდილია მსხვერპლის და დაშავებულთა რაოდენობაც. Რაც გულისხმობს იმას, რომ ნამდვილად რეალურია ის საფრთხე, რომელიც არსებობს და საჭიროებს, ასე ვთქვათ, ცვლილებას და ეს ცვლილება მიგვაჩნია, რომ უნდა იყოს გამკაცრება, რაც უკვე აღნიშნეთ, ყოველ 4 წელს ერთხელ ამ მართვის მოწმობის გამოცდების ჩატარება. ფიქრობთ, რომ ეს გამოიწვევს, ასე ვთქვათ, ავტოსაგზაო შემთხვევების რისკის შემცირებას, ამაღლებს თვითონ მართვის მოწმობის მფლობელთა თვითშეგნებასა და პასუხისმგებლობის ხარისხს, რაც შესაბამისად პირდაპირ პროპორციულად აისახება იმაზე, რომ შემცირდება მოსახლეობის მსხვერპლი და დაშავებულთა რაოდენობაც. Სწორედ ეს ის ძირითადი არგუმენტებია, რის გამოც ვთვლით, რომ უნდა მოხდეს გამკაცრება ყოველ 4 წელიწადში ერთხელ მართვის მოწმობის გამოცდების ხელახლა ჩატარება. გმადლობთ. მადლობთ. დავიწყოთ ქაბატონიჩი ორასკან, შემდეგ ბატონ შალვა. ან არის დავიწყოთ. დიდი მადლობა. ნამდვილად დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ხდება ავტოსაგზაო შემთხვევები, გარდაცვალების განსაკუთრებით დიდი მაჩვენებელი მოდის სწორედ ავტოსაგზაო შემთხვევებზე. ეს არის რეალობა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზოგჯერ სტატისტიკას არ ვენდოთ, იმიტომ რომ იქ არასაკმარისი ინფორმაცია იყოს ასახული. ამ შემთხვევაში ეს გულისხმობს იმას, რომ შეიძლება რეალობა კიდე იმაზე უფრო მძიმე იყოს, ვიდრე სტატისტიკაში არის დაფიქსირებული. ეხლა ჩემი კითხვა ეხება იმას, რომ მე გეთანხმებით იმაში, რომ საქართველოში ბევრი ადამიანს აქვს მართვის მოწმობა, მაგრამ არ იცის დარება. მაგრამ რა არის ამის მიზეზი? აი, ამაზე მაინტერესებს თქვენი აზრი და რამდენად არის საჭირო, რომ ყველას მოთხოვოთ 4 წელიწადში ერთხელ ყველა გამოცდის ჩაბარება. Ორი ფაქტორი შეიძლება იყოს. ერთი ფაქტორი ის, რომ ისტორიულად სამწუხაროდ საქართველოში იყიდებოდა პირადობის მოწმობები, კორუფციის ძალიან აქტიური მართვის მოწმობები. ძალიან ყველაზე მეტად ამაში იხდიდა ხალხი ფულს პასპორტებთან ერთად, მაგრამ უფრო მეტად მართვის მოწმობაში და გულისხმობს თუ არა ეს იმას, თქვენი აზრით, რომ ხალხის დიდ ნაწილს არაცოდნით, არამედ ფულის გადახდით აქვს ეს მოწმობა ნაყიდი. მათი ცოდნის დონე, ან თვითნასწავლები არიან, ან რაღაც კურსები აქვთ გავლილი, თუმცა სახელმწიფოს არასოდეს არ შეუძლია რეალურად და ამიტომ არის, რომ ისინი ვერ ატარებენ. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ დღეს არსებული წესი მართვის მოწმობის მიღების, ეს წესიც არ პასუხობს გამოწვევას და არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩავთვალოთ ადამიანმა იცის თუ არ იცის ტარება. მაგალითად, ქალაქის პირობებში გადაადგილება ამ ეტაპზე არ მოითხოვება მართვის მოწმობის მისაღებად. თუ მიზეზი არის პირველი და ამას გვინდა შევებრძოლოთ, ამისთვის და ვამბობთ, რომ დღეს არსებული მართვის მოწმობის მიღებისთვის დადგენილი სტანდარტი არის საკმარისი, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას ის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ რაღაც ამ წლამდე თუ აქ ადამიანს მიღებული მართვის მოწმობა, იმათმა თავიდან ჩააბარონ. ეს ერთი მიდგომა არის. მაგრამ მეორე შემთხვევაში თუ კი პრობლემა არის ის, რომ დღესაც მართვის მოწმობების გაცემის წესი არ პასუხობს კითხვაზე, პასუხს იცის თუ არა ამ ადამიანმა მართლა ყველა საგზაო მოძრაობის წესი, ნიშნები და თუნდაც მანევრირება ქალაქის პირობებში, მაშინ ამ შემთხვევაში ის კი არ გავაკეთოთ, რომ 4 წელიწადში ერთხელ გადაბარება მოვთხოვოთ ადამიანებს, არამედ თვითონ მართვის მოწმობის გაცემის წესი გავაკეთოთ ისეთი, რომ იყოს, ვთქვათ, შედეგი მიღწეული და იცოდეს ადამიანმა. მე პირადად არ ვიცი აი ესეთი შემთხვევა, სხვა ქვეყნის ყოველთვის თქვენ და სხვების მიმართაც რჩევა იქნება, რომ როდესაც ასეთ თემაზე მუშაობთ, ყოველთვის მოვიყვანოთ ხოლმე სხვა ქვეყნების გამოცდილება. არის ასეთი გამოცდილება, რომ ასეთი მე მეჩვენება, რომ 4 წელიწადში ერთხელ ყველასთვის მართვის მოწმობის თავიდან აღება გაუმართლებელი არის, მაშინ როდესაც, რა ვიცი, რაღაც გამოცდას რო ჩააბარებ, 7 წელი აქვს TOEFL-ის და იმის შედეგს ვალიდურობა, ხო? უცხოური ენის და შეიძლება იმ უცხოური ენაზე საერთოდ არ საუბრობდე 7 წელი გამომაში, მაგრამ 7 წელი შეგინახება, ანუ 4 წელი ძალიან ცოტა მგონია და სხვა ქვეყნებში როგორი გამოცდილება არის? მე შეკითხვა მაქვს, რომ გვაქვს თუ რამე სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც გვიდგენენ, რომ ისპირები არ ღვენ მოძრაობის წესებს ყველაზე მეტად და ძალიან ავტოსაგზაო შემთხვევებში, რომელსაც 4 წელზე მეტი აქვს მართვის მოწმობა.
რატომ არ არის გამურა, საიდან ვიცით რომ ერთ წელს აღებული მართვის მოწმობით პირს იგივე სამართადარღვეებს არ ჩადის, ასე ჩადის 5 წლის თავზე მქონე. ხო, ანუ ეს არის თორე კორელაციაში ერთმანეთთან ცოდნა მათ შორის, ცოდნის შემოწმების აღიარება და მისი ხანდაზმულობა დროში გაწევლა 4 წელი იქნება, 5 წელი იქნება, 7 წელი იქნება ავტოსაძიაო შემთხვევებში, ანუ მათ შორის კორელაციას მე პირადად ვერ ხედავ, იმიტომ რომ მე რასაც ბოლო პერიოდში ჩემს იგულისაც რომ ყველაზე მეტად ხშირად ავტოსაძიაო შემთხვევები მოდის ახალგაზრდებს შედარებით, იმიტომ რომ ნაკლები ძმე საგზაო შემთხვევები, მაგრამ ხშირი, იმიტომ რომ გამოცდილები არიან შედარებით. რაც შეეხება უფრო დიდი ხნის მძღოლებს, მოდით იშვიათად, მაგრამ ძალიან ძიმე ავტოსაგზაო შემთხვევები. მე რასაც არა რიგით მოქალაქის პოზიციიდან ეს, ამიტომ აქ მართვის მოწმობის ქონდა და კანონების ცოდნა კი არ არის პრობლემა, მაგრამ დაუმორჩილებლობა უფრო ახლა პრობლემა ჩემი აზრით ამ წესებთან, რომლებიც მოქმედებს. ამიტომ მე ამაჩ კორელაციას ვერ ხედავ და იდეას ამიტომ ფიქრობ, რომ ცოტა კითხვის ნიშნები გააჩნია ამ კუთხით. თუმცა ანუ იციან, მაგრამ არაპოპულარული იყო იდეა, შეიძლება იყოს ქულების სისტემაზე რაც ის ლაპარაკობს. ეს ცნობილი ფილმი რო არის ხო? არმაგედონშია ხო ეს ბარათზე რო მარცხ მოწობაზე რო ქულები აქვს ჩარიცხული და ჩვენ მაშინაგან საკუთარ სამსტრომას რაღაცებს გავცი რაღაც თქვა და იდეა სხვა შორს ვერ ხრობი ამ იდეას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე სწორი გზა, რომ როცა შენ ბევრჯერ არ გვწ წლის განმავლობაში იმდენს როში ჩამოგერთვა, მაშინ გამოძვრა შენ არიცი და იმიტომ არ ხვევ ან ზანბაკო დაკეთებ და უნდა დაისაჯო. ანუ მე ამ ქულების სისტემის იდეა ბევრად სწორი გზა მიმაჩნია ამ ბიზნეს მისაღწევად, მიუხედავად ხა ხალხს მოეწონა თუ არა უმრავლეს ყოველს, მე მომწონს ეს იდეა, ვიდრე 4 წელზე შეხრა გამოსვლის ჩავარება. ბატონო, ჩამორთმევის შემთხვევაში უკვე შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დაისვას საერთოდ. ეს ის ინიციერება, მისი ცევის და არა ცოდნა. კი ბატონო. განზრახ ხარ უბრალოდ ეგ არის. ჩვენ რასაც უყურებ ნახე სტატისტიკა არის, მანევრების წესი, საგზაო ნიშნების უბრალოყოფა, საგზაო მოძრაობის წესების და თეორიის პრაქტიკაში გამოყენების პრობლემა. ხო და ფონდით ესე გულახდა თქვა გიორგის ვეთახმები კითხვა ძირითადი მესამე ვარიანტი იქნება, რომ ამას ადამიანი უბრალოდ უბრალოყოფას უკეთებს, აქ ცოდნა და შეგნებულად გადადის და აღგოს ამ წესებს. თუ მართლა ცოდნის ცოდნის დეფიციტი და ბატონო მეც იგივე კითხვა მქონდა, რაც კომისიის წევრებმა აღნიშნეს, იგივე პოზიციას ვიზიარებ. ანუ აქ არსებითად არის გასარკვევი ის, რომ ეს და შემთხვევები ითია უმეტესწილად და ძირითადად გამპირობებული იმით, რომ არიციან მოძრაობის წესები ძღოლებმა, თუ იმით, რომ ისინი უბრალოდ ახდენენ და არ ღვევენ იმას, რაც იციან, რომ არ უნდა დაარღვიონ. ნუ ეს შეიძლება ხანდახან ხდება უნებლიეთაც, რაღაც დაღლილობის გამო და ასე შემდეგ, და ხანდახან უბრალოდ დაღვევს შეგრებულად. ხო, აი ამ კითხვაზე პასუხი არ ჩანს არც ამ სტატისტიკიდან, რომელიც წარმოდგენილია, და ალბათ აქ უფრო გამოსავალია მე ვიზიარებ ბატონ გიორგის პოზიციას, რომ მიუხედავად იმისა, რითია ეს გამპირობებული, მაგრამ თუ ხდება ხშირი დარღვევა მძღოლის მიერ და ეს დარღვევის ქულები თუ უგროვდება მას, აი ასეთი მძღოლის მიმართ შეიძლება დადგეს პრეტენზია იმას, რა თქმა უნდა, ვერ დავადგენ ეს უცოდინარობით მოძდის თუ უბრალოდ ასეთი ხასიათი აქვს და იცის, მაგრამ მაინც არღვევს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას შევახსენებთ მის დარღვევებს, იმით რომ მოვთხოვთ გადაბარებას, ხო? და სხვა შემთხვევაში მეც ვერ ხედავ აი ესეთ საჭიროებას, ეხა ერთ დირითადი არცი აი ეს არის ჩემთვის, იმიტომ რომ არ ჩანს არც იმ სტატისტიკიდან და არც აი ჩვენი მსჯელობიდან, რომ საგზაო შემთხვევების ძირითად წილად გამპირობებული არის საგზაო მოძრაობის წესების უცოდინარობით და არა მათი დარღვევით. ანუ გაუმართლებელი იქნება ბლანკეტურად ასე წესი შემოგება ყველა მოქალაქის მიმართ ინდივიდუალური ინდივიდუალიზაციის გარეშე. იქულებია ინდივიდუალიზაციის საშუალებები, საშუალება გასაჟებია იქნება, მაგრამ მე არ ბატონო ქულების სისტემის გაუქმებას არ ვიტყო და არ შემოსულა ჯერ ამოქმედება იმას მოქმედ კი ბატონო გასაგებია რომ ამოქმედება, ანუ არის სწორი პოზიცია ქულები, მაგრამ ალბათ ცოდნის, ანუ ცოდნის ნაკლებობას. დიახ, აი მაგ გითხარი, ჩვენ შეიძლება რაღიც ისე გამომდინარეო საკითხი. თუ კი მოქალაქემ იმდეჯერ ჯარხვია წლის განმავლობაში მოძრაობის წესი, რომ მან მას მოუწია 100 ქულის დაკარგვა, ეს ნიშნავს, რომ მასში არ აქვს ცოდნაც, ხო? უბრალოდ არის და იმიტომ არ გვაქვს და ქულების სისტემა სწორედ ამაში დაგვეხმარება და რომ მას ხელახლა უწევს გამოსვლის ჩაბარება.
ხვდებით? უკვე გადის, უკვე უნდა ისწავლოს გამოსვლისთვის. ანუ ის რასაც თქვენ ამბობთ, რომ 55-ე მუხლი. ჩვენი აზრით, აი პროცენტულად რომ შეიძლება ამ ადამიანმა 4 წლის განმავლობაში საერთოდ არ დაარღვიოს და ვერ შეოაფასებთ იმის ცოდნას და 4 წლის შემდეგ ყოველ წელიწადს რომ დაარღვიოს, ხო? რამდენი გამოდის? Ну, 6 წელი აღარ დაარღვევს, მე 7 წელს შეიძლება ყოველთვის. თქვენ ატომობით მართავთ? ხო, აი მე ვარ მძღოლი 12 წელია. ჩემი ყველა ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელიც მომსვლია, ყველა ფაქტობრივად იყო მან ჩემი ბრალეულობით. იმიტომ კი არა, რომ არ ვიცი. ან დაღლილი ვიყავი, მივდიოდი და დავამხრუჭე დროულად, ან იყო რომ ღერძო ახაზი გადავკვეთე, ან იყო რომ გადავაჭარბა პრობლემა ზუსტად, რომ დაღლილი იყავით, ხო? ქულების სისტემა ვერ გამოაშკარავს ცოდნას. ერთმა ცოდნის ხალხა ჩაბარება. 4 წელს თავზე რო ჩავაბარე, ფიქი გამოაშკარავს და უშუალოდ 2003 წლის შემდეგ საქართველოსი არის ნუ მეტნაკლებად, ხო? რაღაც შენდება, რაღაცა კეთდება, ასე თუ ისე და იცვლება ხან გზების მიმართულება და ასე შემდეგ. ამ დროს იცვლება მოძრაობის წესებიც. არ შეიძლება არ შეიძლება რაღაცა და დაუშვათ მაგალითად დღეს არის სიტყვაზე ვთქვათ მე ახლა თბილისი კარგად არ ვიცი და ფოთის მაგალითს მოვიყვანე ყოველს ანუ რკინიგზის გადასასვლელი წელს რო გადადიხართ არის წრიული იქ ხო შეიძლება მომავალწელს გაკეთეთ ეს რაღაცა ეგ გაუქმდეს და ეს წრიული გადავიდეს სხვაგან სხვა ქუჩაზე სადღაც ამ შემთხვევაში ახალი არა გასაგებია ახალ მარტვის მოწყობას ვინც იღებს ხო შეიძლება იმას არ კონდეს ამის შესახებ ინფორმაცია და ადვილად შესაძლებელია იმ ადგილას სწორედ წესებს დაარღვიოს რა არის მთვადასე არ არის იმიტომ რომ იქ წესების კომენტარი ანუ მარტვის მოწყობას რო იღებ შენ გზების ცოდნა კი არ უნდა შეგიმოწნონ რომ კარგად გზები არამედ იმ ნიშანზე თუ სწორად რეაგირებ რომელსაც დაგიწერ წრიული მოძრაობა სადაც გადავა ის წესიც ხო იმ ადგილას გადავა. დიახ. ესაა პრობლემა, რომ ახალ მარტვის მოწმობას ვინც აიღებს, ხო, სიტყვაზე ვთქვათ, მე არ მაქვს დღეს მარტვის მოწმობა, ვიღებ მომავალ წელს, მაგრამ მე ვიცოდი, რომ აქ მოქმედებდა ეს წესი, არ არის სამწუხაროდ ეს წრიული მოძრაობა აქ და მივიჩნი, რომ ეს რა ქვია, მაინც დარჩა ეს წესი აქ, მაგრამ არ ვიცი იქ მოქმედებს თუ არა. ხო, ბატონო რამაზ, აი თუ შეიძლება ერთ იმას რომ მივაქციოთ ყურად. ეს პრეზენტაციაში აღნიშნა, რომ 2012 წლის შემდეგ იმატა საგნობლად ავტოსაგზაო შემთხვევა, ხო? განსაკუთრებით 2000 მანამდეც, მაგრამ განსაკუთრებით. აი, მოდით მაშინ, აი თუ ის ლოგიკა საფუძვლიანია, რასაც თქვენ უკავშირებთ, რადგანაც უნდა მოხდეს 20 წელიწადში ერთხელ. რასთან გვაქვს საქმე? ადრე 2012 წლამდე იყო 4 წელიწადში ერთხელ გადაბარება და ნაკლები იყო ამიტომ და 2012 წლის შემდეგ აღარ არის გადაბარება და მეტად კონტროლდებოდა ავტო ნუ მძღოლებით სხვა სახის კონტროლს თავიდანვე. ანუ ეს ხო არ შეცვლილა. როგორც ადრე იყო, ისე არის ახლაც. ისე რომ ამ საკითხის ესე იგი ავტოსაგზაო შემთხვევების მომატება თუ ეს მომატება რეალურია და ალბათ სტატისტიკას ეყნობით, ხო? ვერ ვაკავშირებთ ამ წესთან, იმიტომ რომ ეს წესი ადრეც იყო და ეხლაც იგივეა, არ შეცვლა, ხო? აი, აქაც მე ვერ ვხედავ ლოგიკას, აი ამ ორი პოზიციის მოყვანისა. ანუ იქნებ ისე გაგრძელდეს, ბატონი შალვა ამბობს, რომ იქნებ უფრო მეტი კონტროლი თუ იქნება მომავალში. ეს რაოდენობაც თავისთავად შემცირდეს, ისე რომ თავიდან პრობლემაში ქეთავს ეს ერთადერთი კონტროლის მექანიზმია ეს მარტვის მოწმობა ყოველ ბატონ რამაზაჭი ერთ პრობლემის არჩი გეთახმებით რასაც ასახელებთ სწორად მიგვაჩნიან პრობლემას რაც არსებობს ყოველ ჩვენ განხედავთ და გძნობთ რომ კომისია იმიტომ რომ კომისია რომ ჩვენი გადმოსახედიდან ამ პრობლემის გადაწყვეტის გზა ვერ იქნება ის რასაც თქვენ გთავაზობთ თუმცა ფიქრობთ რომ ამის გადაწყვეტის სხვა გზები შეიძლება არსებობდეს ამიტომ რა ვიცი თუ განსხვავებული მოსაზრება კომისიას მე ესეთი ახმა დამჩარო ეს მოსაზრება გვაქვს ხო კომისიის სახელით მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის იმის რომ დაინტერესდით და თუ კი რამის სხვა ინიციატივაც გექნებათ ყოველთვის მზად ვიქნებით როგორც წერდება მე მიუხედავად იმისა მაინც ისე ვფიქრობ რომ კი არა ჩვენ მიზანი არის თქვენ შეგულებების შეცვლა ჩვენი მიზანი არის უბრალოდ მოგვესმინა თქვენი მოსაზრება და მოგესმინა დიდი მადლობა ანი დიდი მადლობა თქვენ ბაროთ ანი
გავაგრძელოთ ჩვენი შეხვედრა სამუშაო პროცესში. შემდგომი საკამბლო წინადადების ავტორი არის ანასტასია ქირია, რომელიც პირადად არ არის წარმოდგენილი, მაგრამ ავთანდილ კუჭავა, ჩვენი სტუდენტი, უნივერსიტეტის გააკეთებს პრეზენტაციას. ავთანდილ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. აღნიშნული ინიციატივა ეხება მავნეზე გავლენისაგან არასრულად დასვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებასთან დაკავშირებით. ანუ ეს ცვლილება ეხება კონკრეტულად მე-19 მუხლის ბ ქვეყნს, რომელიც უკრძალავს არასრულ წლოვანს, კონკრეტულად რესტორანში და ბარში დაიწყოს მუშაობა ნებისმიერ დროს და ნებისმიერ სამუშაო ადგილას, ანუ ნებისმიერ პოზიციაზე. ამ შემთხვევაში პირველ რიგში დავიწყებ იმას მსჯელობას, თუ რა მიზანი აქვს აღნიშნულ კანონს, საქართველოს კანონს და ამ ტერმინების განმარტებას. პირველი მიზანი ეს არის, რომ დაიცვას ბავშვი, ანუ ბავშვად ითვლება ეს ადამიანი, რომელიც არის ყველა პირი, რომელიც მიუღწეველია 18 წელს. ამ კანონის მიზანი არის, რომ დაიცვას პირი ისეთი ზეგავლენის, მავნე ზეგავლენისგან, რომელიც დაკავშირებულია ალკოჰოლური სასმელების მოხმარება გასაღებასთან, თამბაქოს მოხმარება გასაღებასთან და აზარტულ თამაშობებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. მავნე ზეგავლენაში იგულისხმება იმ ფილმების ჩვენება, ნაბეჭდი პროდუქციის, ალკოჰოლური სასმელების და თამბაქოს მოხმარება გასაღებით, აზარტული თამაშობებში მონაწილეობით მიღებული ზემოქმედება, რომელიც უშუალოდ შეიძლება ზიანი მიაყენოს ბავშვის ფსიქიკურ, ფიზიკურ, გონებრივ განვითარებას და სოციალურ განვითარებას. შემდგომში ვისაუბრებ კონკრეტულად ამ მუხლთან დაკავშირებით, რატომ არის ეს მუხლი პრობლემატური. ანუ აღნიშნული კანონმდებლობა მიღებული იყო 2001 წელს და შემდგომ უკვე უახლესი ცვლილებები მოხდა 2006 წელს და იმის შემდგომ უკვე სოციალური ცხოვრება საქართველოში მეტნაკლებად შეიცვალა. აქედან გამომდინარე, მოცემულ შემთხვევაში აღნიშნული მე-19 მუხლის ბ-ქვეპუნქტია არ შეესაბამება დღევანდელ რეალობას. იქიდან გამომდინარე, რომ უზღუდავს, არ თმევს პირადად არასრულწლოვანს იმის უფლებას, რომ იმუშაოს რესტორანში და ბარში. ვერასახელებს, ანუ დღესდღეობით არ არის იმის საშიშროები, რომ ყველა რესტორანში და ნებისმიერ სამუშაო პოზიციაში შეიძლება იყოს იმის შესაძლებლობა, რომ ბავშვის გონებრივ, სოციალურ ან ფიზიკურ განვითარებას საფრთხე დაემუქროს. აქედან გამომდინარე, ვთვლი, რომ აღნიშნული ბ-ქვეპუნქტი უნდა იქნას ამოღებული საერთოდ და დათუ საერთოდ დასატოვებელი და მსგავსი ჩანაწერი გვჭირდება, მაშინ შემდგომ ბოლოს შემოგთავაზებთ უკვე აღნიშნული კანონმდებლობის ინიციატივას. მანამდე გადავალ მეორე ნაწილზე, რომელიც ეხება შრომის კოდექსს. შრომის კოდექსის მე-4 მუხლი ფიზიკური პირის შრომასთან დაკავშირებით საუბრობს, რომელიც არასრულწლოვანის 16 წლამდე ასაკის შრომით ქმედუნარიანობასთან დაკავშირებით არის მოცემული. და თავის ინტერპრეტაციაში გულისხმობს, რომ თუ მეურვის ან თუ მშობლის თანხმობა იქნება და თუ ეს სამუშაო პოზიცია არ ეწინააღმდეგება ბავშვის გონებრივ ან სოციალურ ან მის განათლების მიღებას ან ნებისმიერ სხვა დამატებით საშუალებებს, რომელიც აუცილებელია და მინიმალური ზღვარია ბავშვის უფლებათა კონვენციის დადგენილი სახელმწიფოებისთვის და ასევე სახელმწიფოს შიდა კანონმდებლობით არასრულწლოვანებისთვის, თუ არ ეწინააღმდეგება, ამ შემთხვევაში შეუძლია ბავშვს დაიწყოს და გააფორმოს შრომითი ხელშეკრულება დამსაქმებელთან. ანუ ასევე შრომის კოდექსი აწესრიგებს 14 წლამდე ბავშვის მუშაობის უფლებებს და მოცემულ შემთხვევაში ასევე შრომის კოდექსის მე-14 მუხლი ამბობს, რომ მესამე და მე-4 პუნქტები გვეუბნება, რომ 16 წლამდე წლიდან 18 წლამდე ასაკის არასრულწლოვანი სამუშაოს დროის ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოს 36 საათს, ხოლო 14 წლამდე ბავშვის მუშაობა არ უნდა აღემატებოს 24 საათს. რაც სწორედაც, რომ იმ სტანდარტების დაკმაყოფილების მანიშნებელია, რომელსაც გვიდგენს და გვეუბნება ბავშვთა უფლებათა კონვენცია, რომ ჩვენ უნდა დავადგინოთ მინიმალური დროის რაოდენობა, როდესაც შეუძლია ბავშვი იმუშაოს და როცა კანონმდებლობა უკვე ამბობს, რომ შენ 36 საათზე მეტი არ შეგიძლია ამუშაო ბავშვი, შენ არ შეგიძლია ისეთ პოზიციაზე ამუშაო ბავშვი, რომელსაც შეუძლია მას მიაყენოს ზიანი, თუნდაც ფიზიკური, ფსიქიკური თუ სხვა მხრივ, და შეუშალოს მას ხელი განათლების უფლების მიღებაში. ამ შემთხვევაში გამოიკვეთება და ასევე ისიც უნდა აღმოჩნდეს, რომ განათლების უფლება უპირატესობის მნიშვნელობა აქვს შრომის უფლებასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ არის ასეთ ჩანაწერი და სწორედ ამას გვეუბნება ბავშვთა უფლებათა კონვენცია, რომლის მონაწილეებიც ავარ 14 წლიდან და პოზიტიური ვალდებულება გვაქვს, რომ ბავშვებს შეუქმნათ ისეთი რესურსები და ისეთი რეჟიმი, სადაც შეძლებს განავითაროს თავის უნარჩვევები, წარმოაჩინოს საკუთარი თავი სოციალურ გარემოში და ისწავლოს არამარტო სახელმწიფო სტრუქტურებში, არამედ თვითონ, რომელსაც გადაწყვეტს თვითონ, გამოიმუშაოს ის ეკონომიკური საშუალებები, რომელიც მას დაჭირდება და გამოიმუშაოს ის სამუშაო თვისებები, რომელიც მას ის ჩათვლის საჭიროდ და მისი მეორე ჩათვლის საჭიროდ. ამ შემთხვევაში კიდევ გადავალ
მეთვრამეტე მუხლთან შრომის კოდექსის მეთვრამეტე მუხლთან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან მეთვრამეტე მუხლი ამბობს, რომ ხამის, ანუ კონკრეტულ შემთხვევაში მართალია ინიციატივა არის გაყოფილი, მართალია ინიციატივა არის მიმართული დღის განმავლობაში მუშაობასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ასეთ შეზღუდვა, როდესაც კანონი გვიდგენს 22 საათიდან დილის 6 საათამდე არ შეიძლება ბავშვის მუშაობა პირდაპირ აკრძალულია კანონმდებლობით, აღნიშნული მუხლში ასეთი ჩანაწერიც იქნება ამოღებული. და ამის ინტერპრეტაცია შემოგთავაზებ შემდგომში, რომ პირველ რიგში შრომის კოდექსში შევიდეს ცვლილება მეთვრამეტე მუხლის სიტყვასთან დაკავშირებით 22 საათიდან 6 საათამდე მუშაობასთან მიმართებით და გაიზარდოს, უფრო სწორად შეიცვალოს ეს დროები 23 საათი და 59 წუთიდან 8 საათამდე. და ასევე მავნე, რომელიც ძირითადი მნიშვნელობა აქვს და რომელიც ძირითადი პრობლემაა დასმული ამ შემთხვევაში, ეს არის მავნე ზეგავლისგან არასრულწლოვანის დაცვის შესახებ საქართველოს კანონის 15 მუხლის ბქვე პუნქტი. ამ მუხლის ამ ქვე პუნქტში იქნება ამოღებული საერთოდ აღნიშნული დეფინიცია და თუ იმის საწინააღმდეგო აზრი გრემოდა, მაინც და მაინც ამ მუხლში გავითვალისწინოთ შესაძლო ვარიანტები, რომ არ დაუშვათ ბავშვის შევიწროება და ბავშვის უფლებების დარღვევა, მაშინ მოხდეს შემდეგი ინტერპრეტაციით, რომელიც მოცემულია კოდექსის ინტერპრეტაცია გაქვს გადმოტანილი. დიახ, შრომის და ამ შემთხვევაში კიდევ ერთი რაღაც ჩამატება გავაკეთეთ, უფრო დაკონკრეტებით რომ გვეთქვა, რომ ჭეშმარიტ ინტერეს გაუსვი ხაზი. იქიდან გამომდინარე, რომ არ მოხდეს შემდგომ რაიმე დამაბნეველი გარემოებების და ბუნდოვანების წარმოჩენა დამსაქმებელის ხედვაში და არ შეაფრკოლოს ეს სხვადასხვა მოქმედებები დამსაქმებელთან მიმართებით. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა. ავთანდი, თავდანო მიჩიოდა თქვენ დავიწყოთ. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ინიციატივა არის. პირადად მე არ ვიცოდი, რომ აი ესეთი კონკრეტული შეზღუდვა არსებობდა არასრულწლოვანთა მავნეზე გავლენისგან დაცვის შესახებ. კანონში, თუმცა შრომის კოდექსით დადგენილი ეს ღრუები, რა თქმა უნდა, ცნობილი იყო. გეთანხმებით, რომ ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის თუნდაც მცირედი შემოსავალი, რომელიც მათ შეიძლება მიიღონ. და სამწუხაროდ საქართველოში არ არის ისეთი, ვთქვათ, პირობები, რომ ასარჩევად იყოს, ვთქვათ, სამუშაო და შეიძლება სწორედ ამ სფეროში უფრო იყოს სამუშაო ადგილები და ახალგაზრდებისთვის მისაღები. ჩემი კითხვები, მე ვეთანხმები თქვენს მიერ წარმოდგენილ ინიციატივას, უბრალოდ მაქვს კითხვები. აი ეს 12 საათიდან 8 საათამდე რო წერთ, 22 და 6 საათამდე, ამაში რას გულისხმობდა, რა უნდა იყოს ეს ცვლილება, ვთქვათ, 12 საათი გასაგებია, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთი, ვთქვათ, რესტორანი მუშაობდეს 12 საათამდე. მაგრამ უბრალოდ მეცოდნა ამის არ მაქვს და არა ვარ დარწმუნებული, რომ ვთქვათ, ანის 22 რო იყო თავის დროზე ჩაწერილი ეს რაღაც კვლევაზე დაფუძნებული იყო, ანის თქვენ რომ თავაზობთ ახლა 12 საათს, აი ეს რომ არ გამოიწვევს რაიმე პრობლემას, ეს ერთი. და დილის ზღვარი 6 საათი, მე რამდენადაც შემიძლია გავიხსენო, შეიძლება უკავშირდებოდეს სასოფლო სამეურნეო მუშაობის სპეციფიკას და იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ამ სფეროში არიან დასაქმებულები. და რატო ვარ წინააღმდეგ იმისა, რომ თუ ვისაც სურს, რომ არა თქვა საღამოს საათებში რესტორანში მუშაობს, არამედ გადაწყვეტს, რომ რაღაც ფერმერული საქმიანობით იყოს დაკავებული, 8 საათამდე რატო არ უნდა დაიწყოს ამ ბავშვმა მუშაობა? ანუ 12 საათი გასაგები არის 22-დან რატო ასწიეთ ზემოთ, მაგრამ დილის 8 საათი 6-ის ნაცვლად და დავასრულებოდი შემოგვიდგეთ კიდევ ერთხელ. ანუ ჩვენ თუ ისედაც წერთ, რომ ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი, საჭირო არის აი ეს დაზუსტება, ზიანს არ აყენებს მის ზნეობრივ ფიზიკურ გონებრივ განვითარებას. და კითხვის ნიშანი მაქვს იცით რაზე? მართალი არის, დაწყებითი და საბაზო განათლება არის სავალდებულო, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი მშობელი მიიჩნევს, რომ საშუალო განათლების მიღებაც მისი შვილისთვის არის საჭირო, ამ დროს ეს ახალგაზრდა არის 16-დან 18 წლამდე ასაკის, ანუ ნაწილობრივ შეზღუდულ ქმედურარიანი არის. ამ შემთხვევაში თქვენი აზრი მაინტერესებს, მარტო მუშაობასაც არ უკავშირდება ეს საკითხი. ეს ნორმა გაგებული ხარ შეიძლება იქნეს ისე, რომ შობელს უფლება არ აქვს შულს მოსთხოვოს მიიღოს საშუალო განათლება. კი, ანუ პირველ რიგში დავიწყებ ამ საათებთან დაკავშირებით. პირადად მე ინიციატივა მქონდა, რომ საერთოდ ამოგვეღო აღნიშნული საათები, ანუ 22 საათამდე 6 საათამდე შეზღუდვები, ასეთი შეზღუდვა არ ქონოდა. ანუ იმიტომ რომ
პირდაპირ როცა წერთ უკვე რომ თუ ზიანს აყენებს მის განვითარებას, თუ ზიანს აყენებს მის განვითარებას, ეს უკვე იგულისხმება რომ ამ საათებში თუ ანუ ამ მის წეშმარიტ ინტერესს ზიანი მიეყენება, მაშინ არ შეიძლება ვერ მივიღებ მას სამსახურში და ესეთი შეზღუდა ჩემი აზრით, პირადად ჩემი აზრით, იქნებოდა ანუ უფრო გამარტივებული სამუშაო სახელმწიფოსთვის და პასუხისმგებლობისგან თავისარიდების საკითხი. შემდგომ გადავალ იმაზე რომ აი ასე დაზუსტებით რატომ უნდა იყოს, იმიტომ რომ არ გამოიწოს ან ყოველას ვინაიდან ყოველას საკითხვადი შეიძლება უნდა იყოს აღნიშნული კანონი. ზედმეტი ბუნდოვანებების და ზედმეტი კითხვების გარეშე რომ არ გამოიწვიოს, ამიტომ გვინდა რომ ანუ ასეთი ინტერპრეტაციით ჩავწეროთ აღნიშნული ინიციატივა, ცვლილება ასეთ ინიციატივებს შევიტანოთ და შემდგომში კიდევ ანუ ანუ მშობელს არ ეუბნება რომ შენ აქ ანუ იმუშავებს არ არის საუბარი, თუ მშობელი მოთხოვს რომ იმუშავე, მაშინ შეიძლება იმუშაოს ბავშვი. აქ არის საუბარი უნდა იყოს როგორც ბავშვის თანხმობა, ასევე მშობლის თანხმობა და ასევე უნდა იყოს რა თქმა უნდა დამსახურების თანხმობას. ამ შემთხვევაში ანუ კუმულატური უნდა იყოს მშობლის და ბავშვის თანხმობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ მშობელი არ იქნება, თუ მშობელი იქნება წინააღმდეგი და თუ ბავშვის ინტერესი შეიძლება ბავშვი ეთანხმებოდეს ამ შემთხვევაში ეგეთ პრობლემას წარმოადგენს იმის გამო რომ მშობელი ამბობს, მაგრამ რეალურად ფაქტობრივ ინდივიდუალური ფაქტობრივ გარემოებებიდან იკვეთებოდეს რომ არ შეიძლება და არ არის მისაღები ამ ასაკში. აქ საუბარია 16-დან 18 წლამდე პირებზე. 14-დან 18 წლამდე პირებისთვის. და ძირითადად მოზარდებში ითვლებიან 14-დან 18 წლამდე პირები, მანამდე ყველანი ჩათვლილი, ანუ 7-დან 14 წლამდე პირები მოწყვლადი კატეგორიაში ითვლება, ხოლო 6-დან 7 წლამდე ბავშვები უკვე ანუ უკვე ცირეწლოვნად ითვლებიან. ანუ ამ შემთხვევაში 14-დან 18 წლამდე ბავშვებზე გვაქვს საუბარი. ანუ იცით ამ ჩანაწერიდან დაგიკონკრეტებთ კონკრეტულ მაგალითს. ბავშვი არის, არ ვიცი, 15 თუ 16 წლის, უნდა იმუშაოს რესტორანში. მშობელი არ აძლევს უფლებას, იმიტომ რომ ეუბნება რომ შენ სკოლაში უნდა იარო, მაგრამ არის უკვე საშუალო სკოლის ეტაპზე. მისული და თუ ჩვენ აქ ვამბობთ რომ აი მშობლის თანხმობა უნდა იყოს, ოღონდეს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს მის ლეგიტიმურ მიზნებს ბავშვის და ლეგიტიმურ მიზნად მოხსენიებული არის მხოლოდ სავალდებულო დაწყებითი და საბაზო განათლება, გამოდის რომ ბავშვს უფლება აქვს წავიდეს სასამართლოში და იდაოს და მოითხოვოს მშობლის თანხმობის იძულების წესით გაცემა, ან თანხმობა ჩაითვალოს, თქვათ, მიიღებულად არ ვიცი, მაგრამ მუშაობის უფლება მოითხოვოს ამ ნორმაზე დაყრდნობით და ეს თქვენი მიზანი არის რომ რა შეიძლება მოქნილი 16-დან 18 წლამდე ბავშვს მისცეთ უფლება შობელი რომც იყოს წინააღმდეგი რომ მან უპირატესად ისწავლოს სკოლაში და არ იმუშაოს რესტორანში, ანუ ამბავს ამ არჩევანის თავისუფლებას აძლევთ ამ ინიციატივით და ეს თქვენ გაცნობიერებული გაქვთ. ანუ ამ შემთხვევაში მიზნად ვისახავთ რომ ბავშვი ანუ არ შეეზღუდოს შრომის უფლება, მაგრამ თუ კუმულატური იქნება, ანუ თუ მოვა წინააღმდეგობაში განათლების უფლებასთან მიმართებით, უპირატესობა მიენიჭება განათლების უფლებას. ანუ კარგი, მაგრამ განათლების უფლებას თქვენ განიხილავთ მხოლოდ 9 წლამდე განათლებას. კი, ანუ ამას რომ შობელი ვერ აიძულებს მე როგორ ხო აი მაგას რომ მაინტერესებს და იდეაში მეცვეთ ახლა ამიტომ კანდულაში პრინციპში ეგრეც არის რომ მისი მონაწილეობით უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება, ან ბავშვის ინტერესების გათვალისწინება მშობლის გაძლევის პროცესში მის ჩართულობას და კი, მაგრამ არ გულისხმობს იმას, რომ მშობელი თუ დღევანდელი ყოველ შემთხვევაში რაც არის დღეს არსებული რეგულაციები და კანონი, მაინც მშობელი იღებს გადაწყვეტილებას და არა შვილი. შვილის მონაწილეობით, შვილის უპირატეს ინტერესებით, მაგრამ შულს არ შეუძლია სამართლებრივ დავაში თუ გადავა ეს საკითხი და სასამართლოში თუ მივა ან მოცემულ შემთხვევაში. ანუ სიახლეს გვთავაზობთ ამ თვალსაზრისით. სიახლეს გვთავაზობთ და კიდევ ერთი რაც მინდა რომ ვთქვა, რომ ანუ ის ნორმა იმიტომ არ არის მოქნილი და იმიტომ არის ის აქ გვიწესებს აბსოლუტურ შეზღუდას. იმაში გეთანხმებით რომ ეგრე უნდა იყოს. ეს აღნიშნული ინტერპრეტაციით იმიტომ იქნება ეს სწორი, რომ მოქნილი იქნება თითოეულ სიტუაციას მიესადაგება ინდივიდუალურად და არ იქნება ანუ სიახლე აქ არის რომ 16-დან 18 წლამდე ადამიანი აი ამ ნაწილზე ვამახვილებ ყურადღებას, ეს არის საიდ ეფექტი, ანუ თქვენი ინიციატივიდან გამომდინარე რაღაც სხვა ცვლილებაც, ხო? 16-დან 18 წლამდე ადამიანს თქვენ ამბობთ რომ შობელს კი აღარ უნდა კითხოს, არამედ მას შეუძლია დამოუკიდებლადაც თვითონ აირჩიოს საშუალო განათლება მიიღოს თუ იმუშაოს რესტორანში. იმიტომ რომ შობლის ნება
დართოს ნება ან არა ამ ახალგაზრდას შეზღუდული არის იმით რომ ეს უნდა ეს სადაგებოდეს ბავშვის წეშმარიტ ინტერესს და თქვენ ბავშვის წეშმარიტ ინტერესად გათვალისწინებული გაქვთ სავალდებულო დაწყებითი და საბაზო განათლების მიღება და არა საშუალო განათლების მიღება ჩემი აზრით შეიძლება აქ საბაზოსთან ერთად საშუალოც ეწეროს და აი კითხვა ეს არის რომ ეს გაცნობიერებული გაქვთ და სპეციალურად აკეთებთ რომ საბაზისო იყოს განათლება თუ იქნებ საშუალოც უნდა ეწეროს არა ანუ საშუალოც საშუალოს უნდა ეწეროს, იმიტომ რომ ბავშვთა უფლებათა კონვენცია პირდაპირ გვეუბნება, რომ ვალდებული ხარ საშუალო განათლება, რაც გაქვს ზოგადად განათლება, რაც გაქვს 18 წლამდე ბავშვისთვის და საწესებული უნდა დიახ, იმიტომ რომ შობელს ეწესება ვალდებულობა ბავშვზე იზრუნოს. აქედან გამომდინარე უპირატესობა მიენიჭება შობელს არა ბავშვის აზრს, რომ მას უნდა მაინც და მაინც იმუშაოს და არ უნდა სკოლაში სიარული. ანუ ამ შემთხვევაში ვერ მოხდება, ანუ იმიტომ რომ განათლების ინტერესი დაძლევს შრომის უფლების ინტერესს. აი ზუსტად მეც ამ განცდას ვთავარ. ხო, მეგონი ფორმულებაც უფრო სხვანაირად არის, მე როგორც ვკითხო, ხომ კიდევ ერთხელ წავიდი ხო. აქ წერია რომ კიდიქით არის რომ 14-დან 18 წლამდე ასაკის არსლოვანი შრომითი ქმედუნარიანება წარმოიშვა მისი კავშირი წარმომადგენლის ან ზრუნველის მეორე ორგანოს თანხმობით. თუ შრომითი ურთიერთობა წარმოიშვება, თუ შრომითი ურთიერთობა არ ეწინააღმდეგება ამის მიღების უფლებას. ანუ ის გაწერია, რომ ეს თუ აქვს შობელს პირიქით აღარ აქვს. ხო, მე ესე წავიკითხე. ხო, პირიქით წერია. წარმოიშვება ქმედუნარიანობა იმ შემთხვევაში, თუ კი ამათაც არ ეწინააღმდეგება და თან შობელის თანახმა. კი. ან პირიქით არ არის. კი, მაგრამ ანუ მე არ შემიძლია, რომ სასამართლო წესით ვიდაო, რომ შობელმა მომცეს თანხმობა. ქმედუნარიანობა არა გაქვს. არა და ნახე, კი, ქმედურიობა მაქვს, თუ კი ჩემი სასამართლოსთვის მიმართვის თვალსაზრისით. არა, შრომითი ქმედურიობა არ გექნებაო, თუ კი არ გექნება წარმომადგენლის თანხმობაო და თან ამ თანხმობას წინ უნდა უძღოდეს, რომ ამათ არ დაარღვევსო. კი ბატონო, დაინახე. ის რომ იყოს, რომ ამათ დაარღვევს და გაძლევს თანხმობას, ანუ ზოგადად გაძლევს თანხმობას, გაძლევს, ეგეთი რამე აქ არ წერია, პირიქით არის თქო მაგას რომ. ნორივე პიროგა უნდა. არა, ორი პირო ანუ საუბარი როგორ ჩემო და ზოგადი განათლებაო და მე იცი ამ ნორმას როგორ კითხულობ, რომ ეს ნორმა გავს აძლევს უფლებას, რომ სასამართლო წესით მოითხოვოს მშობლის განთანხმობის მიღება, იმიტომ რომ მშობლის თანხმობა უნდა შეესაბამებოდეს რაღაც პირობებს და მშობლის თანხმობა ამ პირობას არ შეესაბამება. თანხმობის იქით გადის. არა, მე ხანდახან კითხულობ რა ჩემო კონსულტაციაში. ხო, შეიძლება, კითხულობ როგორ გიორგი და მგონია, რომ ზოგადი განთანხმობა უნდა დავამატო. თუმცა მე ხო არ საშუალოს დამატებას მე ვფიქრობ საკამათოა, იმიტომ რომ შობელი თუ კი იღებს გადაწყვეტლებას რომ შვილს არ მიცეს საშუალო განათლება, თუ კი ამას ვამბობთ რომ ესეა და შვილსაც არ უნდა საშუალო განათლების მიღება, აქ საშუალო განათლების ჩამატება ნიშნავს რომ შობელს აღარ ექნება უფლება მიცეს თანხმობა, იმიტომ ეწინააღმდეგება საშუალო განათლების მიღების მიზნებს. კი და აქო პერიქით აქვს პრეზუმცია. კონვენცია რაზგავა. ზოგადად ცხრას. კი, მეტი არა გაქვალდებულება საათაშორისო. არ გაქშემალდებულებს, უნდა შეესთავაზონ. კონსტიტუციას ეს გვავალდებულებს და საათაშორისოც. ავს მე ეს მაგრამ მოდი ეს გავყოთ ორ საკითხად. პირველ საკითხზე ხომ არ გვაქვს იმის განსხვავებული მოსაზრება, რომ არ იყოს ბანკეტური შეზღუდვა, რომ აეკრძალოს ადამიანს ზოგადად ბარში, რესტორანში მუშაობა, თუმცა ღამის კლუბს ეთანხმები რომ უნდა იყოს აკრძალული, მაგრამ ღამის კლუბთან მიმართებაში გავრცელდება ეს ნორმა, რასაც ახალ ფორმულებას თავაზობს, იმიტომ რომ სწორედ ამ მომენტის ზეგავლენის ინტერესები აქაც არის. ანუ რეალურად მამზებელის კანონში არის ჩარჩენილი ნორმა, რომელიც ეწინააღმდეგება დღევანდელ შრომის კოდექსის ახალ რეგულაციებს, იმიტომ რომ განსხვავებულია, ახალი შრომის კოდექსის რეგულაციები მოგწონს ამ ნაწილში და პტოვებთ, არ მოგწონს ეს თადეთი დროითი შეზღუდვა, რასაც არის საუბარი და მე აქ მაგალითად ჩემი პირადი აზრი ესე იქნებოდა, რომ ჯობია ცოტა კიდევ ერთხელ ამ საკითხს ფსიქოლოგების კუთხით თუ არსებობს რაიმე კვლევა, რატომ არის ეს დრო 22 საათიდან 6 საათამდე აღებული, რაიმე საათაშორისო გამოცდილება ხომ არა გაქვს გამოკვლეული ამის შესახებ, ან კი გაქვს რო გითხრათ, ან თუ არა გაქვს ეს გადავწყვიტოთ და ამას ასე გადავწყვიტოთ. 12 საათამდე გადატანა სავარაუდო თავყოთ ის არის, ითქვა უკვე რომ შეიძლება გვიან მუშაობდეს რესტორანი, ხო, მაგაში. ეგ ასაგებია. მაგრამ რატო ვთქვით 6 საათს დივით მაშინ. ხო, ანუ ეგ და რატო გადაწყვეტა ვიღაცამ რომ ავტომატურად 22-დან 6 საათამდეა კარგი. ხომ არ არის განმარტებით ბარათში შრომის კოდექსის რაიმე კვლევა, მოთხოვნა?
Ანუ მე მახსოვს რომ ეს დილის 6 საათი რატომაც ეს მახსოვს რომ იყო დაკავშირებული აი სახნავ საათეს კიდე რა 22 ეგ მაინტერესებს სამუშაოდან ალბათ 8 საათი არის რა დილის დრო არა 8 საათიან დილის დროს კი არა და 8 საათი არწონ შრომ არის შეზღუდული ნაკლები საათით კვირაში ეს არის არა სავალდებულო დილის საათი გადაბმულოთ რა ვიცი დღის განმავლობაში შრომის რამდენი საათში უნდა იმუშაოს 6 საათის რაოდენობას კვირაში ხეში რამდენზე მეტი არ უნდა იყოს მაინც ვერ მოუწევს ანუ 4 საათი ყოველდღე რომ იმუშაოს 4 საათი გამოდის ყოველდღე არ არის გამოშოვ კვირაში 2 ხო ანუ კი ანუ კი მაგრამ ვერ იმუშაოს ესე მეც თუ უშიცხებს ეს რა იქნება ის რომ 80-დან 18-მდე არის ხო შობლის თანხმობით და ყველა ამ ინტერესის დათვალისწინებით შეიძლება მაგალითად რესტორანში მუშაობს მინტანა და ბარში კი ხავან ან სტავს კი, რაც არის ძალიან კარგი. ანუ გავსაკითხე, ანუ ეს ყველაფერი ერთად, ეს საათების შეზღუდვა, ეს დეფინიცია და ეს ყველაფერი იმას მოგხსენს, რომ ზუსტად იმის საშუალებას არ მიცემს დამსაქმებელს, ან თუნდაც სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, მაგრამ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით ცოტა სპეციფიკური მიდგომა და ამას ასევე ბავშვთა უფლებათა კონვენცია უსვამს ხალხს, რომ ორი მთავარი პრობლემა რაც არის, სადაც სახელმწიფო ვერ ერევა იმდენად ინტენსიურად, ეს არის სოფლის მეურნეობა და ამ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით ცალკე ანუ აღნიშნული მუხლი პირდაპირ მოიაზრებს თავის თავში თუ უქმის საფრთხეს ხომ არ იქნება უკეთეს ბოდიშკა გაწყვეტინე ეს რადგანაც საკამათო გახდა ჩავწეროთ 24-დან კი ბატონო 6 საათამდე იყოს ცვლილება რომ იმპირობით რომ დღეში არა იმპირობით რომ ერთ დღეში არასწორვანის ისა რა ქვია სამუშაო დრო არ დაღემატებოდეს 8 საათს ან 6 საათს. კი, მაგრამ ანუ აქ მე პრობლემას ატხედა, ვიცი რომ მე არა ვარ ამ სფეროს სპეციალისტი, მაგრამ უნდა ვკითხოთ ბავშვის ფსიქოლოგიის სპეციალისტებს. მე მგონია რომ 8 საათიანი გადაბმული ძილის ციკლი ეს არის რაღაც სავალდებულო. რა მაგით თქო ამ 8 საათიან თუ ჩემ დღეში 8 საათზე მეტი ვარ უნდა გამუშაონ. ვეღარ დაირღვევა ის ციკლი 8 საათი. დაირღვევა, იმიტომ რომ შეიძლება დროში იქ იმ დროს დამიმთავრდეს, როდესაც ჯამში არ გამომდის 8 საათიანი ძილი. ეგ გავახედან 6-ამდე 8 არ გამომდის. ეგ ეგ ჩანაწერი გავაკეთე. ეგ დამატებითი მსჯელობის საგნად დავტოვოთ. ხო, და ეგ ჩანაწერი შევა გაკეთეთ. უბრალოდ 6-ამდე ხო იმ დაგვარა თუ არ დაირღვეს, რომ 10 საათი მაინც გქონდეს შესვენების დრო ამ შუალედში. ეგ ჩავწეროთ ეგ შეიძლება. აი ეს ფორმულირება. მაგრამ მაშინ დღისით აძინებ ბავშთა არა ღამე. ხო, ანუ მაგაზე ვამბობ ზუსტად რომ ეს ჩანაწერი როცა ამბობს რომ ხელშეუშლის განათლების მიღებაში, სოციალურ განვითარებაში და ამ ყველაფერსაც ჩამოთვალეთ, ეს უკვე გულისხმობს იმას რომ მას უნდა კონდეს ანუ შესაბამისი ძილის რაოდენობა, შესაბამისი დასვენების რაოდენობა, სოციალურ სოციუმ ან სოციუმში მოღვაწეობის დრო და ეს ყველაფერი და ანუ ეს დრო ჩემი აზრით ანუ არალოგიკური იქნება საერთოდ რომ დავწეროთ, ანუ რომელი საათიდან შეეძლოს მაგას მას დრო მუშაობის დაწყება და რომელი საათიდან უწყდებოდეს. გასაგებია, მაგრამ შეიძლება ეს რამე მოთხოვნა იყოს და იმიტომ ეწერა თავის დროზე შრომის ხო, ეგ უნდა ჩახედოთ განმარტებით. ხომ არ არის ეს რეგულაცია ძალიან ზოგადი და ესე ფართო ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. კი, თუ ამბობთ რეგულაციაში შემოთავაზებულია, რომ არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს, არ უნდა აყენებდეს ზიანს ფიზიკურ გონებრივ განვითარებას, არ ზღუდავდეს ამ სავალდებულო დაწყებით და საბაზო განათლების მიღების უფლებას, მაგრამ ეს ხომ არ საჭიროებს მაინც უფრო მეტ დაკონკრეტებას, კონკრეტულად რა აკრძალვებით. იმიტომ რომ ეს თითოეულ შემთხვევაზე როგორ უნდა გახდეს მსჯელობის საგანი, რომ აი თქვათ ეს სამუშაო ამ მოთხოვნას აკმაყოფილებს, ეს არაკმაყოფილებს, ვინ უნდა განსაჯოს ეს? აი ცოტა ეფექტურობა ასეთი რეგულაციის რაღაც ანუ ახლა ასევე შემოვთავაზებ ამასთან დაკავშირებით შრომის კოდექსში გვაქვს უკვე ანუ გვაქვს უკვე შრომის კოდექსში ოდის წდება სახელმწიფო ურთიერთობა შრომის სახელმწიფო ურთიერთობა ოდესაც მშობელი მაგალითად ან თვითონ ბავშვი ჩათვლის საჭიროდ რომ ანუ ოდესაც ფაქტობრივ მდგომარეობაში გარემოებაში გინდება ის რომ ეს სამუშაო ან კონკრეტულად ის პროცესი შეიძლება თავიდან მისაღები იყო და არ ფინდა საფრთხეს მაგრამ შემდგომ უკვე წარმოშვა შემდგომი საფრთხეები როცა რაღაც დაემატა და ანუ შრომის კოდექსი ამას აწესრიგებს უკვე. ანუ აქ თავარი მაინც მშობლის თანხმობა გამოდის. ხო, მაგალითად ყველა დანარჩენი საფუძვლისა, ის დანარჩენი საფუძვლების მითითება რას ემსახურება? მაგალითად შობელი თუ შეიცვლის, ასე ვთქვათ, შეხედულებას და სადავო გახდა სასამართლომ მერე გადაწყვიტოს, რამდენად ვალიდური იყო შობლის თანხმობა, ანუ ამაზე მსჯელობის საფუძველს იძლევა ეს ნორმა? ხო, ანუ ამაზეც ანუ ვინმე შეიძლება მაგალითად მესამე პირ შეუძლია თუ არა სადავო გახადოს შობლის თანხმობის ვალიდურობა?
ანუ ექნება თუ არა ამ საფუძვლები რომ გახარდოს პრაქტიკაში რამდენად ეფექტური იქნება ეხა თქვათ ეს მე-15 მუხლის ბექვე პუნქტი რომელიც არსებობს ხომ ვაყენებ პრეტენზიას რომ ესე აბსოლუტური აკრძალვა რესტორნის ბარის ნუ ღამის კლუბზე ვერაფერს ვიტყვით ალბათ წერია ახალშიც და რჩება მაგრამ წერია როგორ წერია აი ამ განმარტებით რომ ეს ალბათ უნდა ეწინააღმდეგებოდეს აი იმ მოთხოვნებს მაგრამ იქ არ არის კონკრეტიკა, ხო? არ არის კონკრეტიკა. იგივე ვთქვათ, ხომ არ აჯობებს რომ მე მაინც უფრო იქით ვიხრე, რადგან არასრულწლოვანს ეხება და მეტად ფაქიზი საკითხია. აი ეს ზოგადი მოთხოვნა, რასაც გთავაზობთ მე-15 მუხში, ის უფრო მეტი კონკრეტიკით იყოს ასახული. წერია შუმის კოდექსში ბატონო შალვა, უკვე სხვა მუხში და მაგიტო ვამბობ. ნახეთ, ეს სად? ეს არის აი ეს ამ მესამე გვერდზე ნახეთ, აგზავლე აუცნობთან შუმით ხელშეკრულების დადება სათამაშო ბიზნესთან, ღამის გასართობ დაწესებულებთან, ეროტიკულ და პორნოგრაფიულ ფარმაცევტულ ტოქსიკულ დამზადებას. ანუ აი აქ ღამის გასაკეთებელი ეს რაღაც შუმის კოდექსში უკვე წერია თქო კიდე ცალკე იმაში ჩაწერას. იგივე არის ხო მაგასთან? არ არის. არა, ეს ხო სპეცი სპეციალური კანონია, მე ესე ვამბობ, ესე უყურებ, ეს ხომ არის სპეციალური კანონი სწორედ აი არასრულწლოვანთა მავნეზე გავლენისაგან დაცვის თაობაზე. ანუ ეს უფრო სპეციალური ნორმის სახე რო კონდეს, რატო იქნებოდა ცუდი, თუმცა მე სრულიად ვიზიარებ შემოთავაზებულს და გამოთქვენ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ზოგადად აკრძალვა რესტორანში, ბარში, თუ ეს რესტორანის მუშაობის რეჟიმი, ბარში მუშაობის რეჟიმი არ ეწინააღმდეგება იმ სტანდარტებს, რასაც არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს, მაშინ კი, ანუ აქრო რეგულაცია შეიცვალოს, მაგრამ ამ სპეციალურ კანონში მაინც იყოს კონკრეტული ნორმა. რათა იყოს ეს მკაფიო მოთხოვნა, სად არ შეიძლება არასრულწლოვანის დასაქმება და არ გავიდეთ ზოგადად შრომის კოდექსზე, ზოგადად იმის შეფასებაზე, რომ არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს მის და ანუ ღამის გასართობ დაწესებულებას მიიქცება რომ დარჩეს. აი ღამის გასართობი თქვათ უნდა დარჩეს, ან თქვათ რესტორანი, რომელიც ან რესტორანში რაღაც საათები, ანუ მეტი კონკრეტიკა რო იყოს რომ თითოეულ შემთხვევაში არ გახდეს ძალიან დიდი ჯელობის საგანი. რესტორანი არის McDonald's მაგალითად. ხო, ამიტომ რომ დაკონკრეტდეს, ვთქვათ რესტორანში ალკოჰოლური სასმელებიც სადაც ხდება გამოყენება და რაღაც საათებში. აი რაღაც ეს მეტი კონკრეტიკა, მე ესე უყურებ. ანუ McDonald's არის ლუდი არის McDonald's-ში. ანუ აქ რაღაცა ძლიერი ალკოჰოლური თუ როგორც არის, ახლა McDonald's-ში შესვლას და ხოსაი კაფეები რომლებიც ქალაქში მუშაობს და სადაც არასრულებ როგორც ეს უბრალოდ ბევრი დრო როარ წაგართვათ და არ გადაგვალოთ, მე ცოტა უფრთხი ესეთ ზოგად რეგულაციებს ამ შემთხვევაში და ეფექტური რო იყოს რეგულაცია, რადგან მიმეორებ არსულწოვანს ეხება და მეტად ფაქიზი საკითხია, ხომ არ აჯობებ და უფრო კონკრეტულ რეგულაციებამდე მიტანა, მაგრამ ეს კონკრეტული არ იყოს ესეთი განუსაზღვრელი, რომ ზოგადად ყველა რესტორანში ეგრძალება ზოგადად. შეიძლება ჩაიწეროს რესტორანი ბარი რაღაცა, მაგრამ არა რომელიც აი ასეთი და ასეთია, რაც ხო. ხო, მაგრამ მიმუხში ჩაიწეროს, ეს არის შრომის კოდექსი და ანუ მიმუხშიც მავნეზე გავიდეთ. მე ვფიქრობ, რომ ის კანონი რეალურად მავნეზე გავიდეს, ხო, კანონის არც ერთი მუხლი აღარ მუშაობს. ამ კანონმა თავი ამოწურა 8 წლის წინ 2000 ხო, ეს ხო საკითხია. ეხლა რომ ნახოთ, თუ 14 მუხლი იყო, 8 გაუქმებულია. დარჩენილია 3-4 მუხლი, რომელსაც აღსრულების მექანიზმები საერთოდ არ აქვს. ხო, ჩარჩენილი მუხლია, რომ შოვის კოდექსში მაშინ არ გვეწერა ეს თავის დროზე ძველს კოდექსში. ახალს ჩავწერეთ ეს ყველაფერი. მე პირადად ესე წარმოვიდგინე. შეიძლება ვწდები, გეთანხმები, გიორგი და შეიძლება უბრალოდ ახლა არ ვარ ამ სფეროს ისეთ სპეციალისტი, რომ ძალიან კარგად ვიცოდე, თქვა შოვის კოდექსის და აი ამ კანონის ურთიერთ მიმართება. უბრალოდ მე გამოთქვა ესეთ ზოგად პოზიციას რა, რომ რაღაცა მეტი კონკრეტიკა მიჩვენებს. შრომის კოდექსზე მუშაობდა სხვა ხალხი, სხვანაირი მოტივაციით და სხვა მიზნებით და იმავე მავნეზე გავლენის შესახებ კანონი თავის დროზე დაიწერა სულ სხვა მიზნებით და მასში ცვლილებებს ითხოვენ აბსოლუტურად სხვა მიზნებით, ანუ ითხოვენ მორალისტები, რომლებსაც უნდათ
ამასთან ერთად, რომ მორალზე ისაუბრონ, რაღაც რეგულაციებშიც ცოტა ხელი აფათურონ და მაგალითად ხელი შეუშალონ, მაგალითად კაზინოს ბიზნეს, თქვა სათამაშო აპარატების ბიზნეს და შეიძლება მერე გარიგებებიც იყოს ამ ჯგუფებს შორის, რომ აი ხო, არა, ესეთი გვერდითი დინებები არ უნდა ქონდეს. არის, ანუ რეალურად ესე ხდება ხოლმე, რომ ვიღაც ჯგუფი იწყებს მუშაობას, რომ მოდი აკრძალო სათამაშო აპარატები, მერე მიდის ამ სათამაშო აპარატების ბიზნესთან და ფუსიონებია. ეს არის რეალობა, ანუ კი, მაგრამ მე მგონი ანუ კონსენსუსი ხო არის? ეს არ ხდება ამ ცვლილებას, მე ვეთანხმები. მე ერთადერთი რაც თქონა მექნება, რომ იმის გამო რომ საქართველოში არავინ არ იცის როგორ განმარტოს ეს ჭეშმარიტი ინტერესი, ხო, ბავშვის. შეიძლება აი დეფინიციაში რაღაცა შემოგთავაზოთ, რომ უნდა იყოს. ჩვენ არასწორი იქნება, რომ შრომის კოდექსში შემოვიტანოთ ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესის. არა, მანდ არა, გეთანხმები. იმიტომ რომ ეს არა, თვითონ ამ კანონში რო იყოს მოცემული. იცი რა, არ ვიცი, მე გამიჭირდება რაღაც ისეთი ერთი დეფინიციის მოფიქრება, იმიტომ რომ ყოველთვის ჭეშმარიტი ინტერესი არის ის, რაც მომენტში ბავშვის ისაა. კი, გეთანხმები. შენ შეიძლება არ დააკეთო ზუსტი ჩამონათვალი, მაგრამ შეიძლება თქვა, რომ უნდა მოხდეს განმარტება და ამ სტანდარტის მიხედვით. და აიძულო, ჩანაწერი გააკეთო და მიუსადაგო თქვა ბავშვთა უფლებათა კონვენციას და აიძულო ოდესმე თუ სასამართლოს მოუწევს ამაზე განხილვა, რომ წავიდეს და ის დოკუმენტის ნახოს განმარტებისთვის. აი ეს რაღაც ჩემთან. ესეთ რამეზე რო შევთანხმდეთ, ესე ორი ინიციატივიდან პირველს კომისია მხარს უჭერს, რომ ბლანკეტურ შეზღუდს გაუქმებას. გაუქმებას. ფორმულირება რაც არის წარმოდგენილი მეხუთედემოხრის მეორე პუნქტთან დაკავშირებით, ახალი ფორმულირება, თვითონ ერთად ჭეშმარიტი ინტერესის ცნება, რამდენად გაიგებს ნულა შეფარდებელი, ეს არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს თუმცა ეს ბევრი სხვა კანონში არის გამოყენებული ტერმინი. ბავშვთა უკეთესო ინტერესებიც ჰქვია, ზოგან ჭეშმარიტი ინტერესი წერია, ხო, საუკეთესო ინტერესი. საუკეთესო, ხო, ჭეშმარიტია საუკეთესო ინტერესი, უფრო სწორი არის. და რაც თავარია ბავშვთა უფლებათა კონვენციაში არის ეს ტერმინი ნახსენები და ასწორებს მისი განმარტების. კი, ჩვენი კანონიც გამოიყენებს მეორე ბავშვის კანონში. ასე. ამიტომ ეს მე-15-ის მეორე პუნქტს როგორი შეიძლება მხარი დაუჭიროთ, იმიტომ ამით მე ვფიქრობ, კი, ვავიწროებთ რეალურად ნამდვილი არსი რაც უნდა ჩაეწერა კანონებს, იმას პოულობთ. ბავშვი ერთი მხრივ დასაქმდეს თუ კი ამ შეზღუდვას და მეორე შრომაზე მავნეზე გავლენა არ ქონდეს ამ შრომის პირობებს. რაც შეეხება ამ დროს, ამასთან დაკავშირებით რეკომენდაცია გვექნება რომ დააზუსტოთ, რატომ იყო 22 საათიდან 6 საათამდე, გამარტივებით ბარათში იყიბოთ. ან ხომ არ არსებობს ამ საათებში კვლევა, რომელიც ამბობს რომ ბავშვი 22 საათზე უნდა ეძიოს და არა 22-ზე მაგასაც. შეიძლება იყოს ეს, არ ვიცი. ამიტომ ეს ეჭვი მაქვს. ეს დააზუსტოთ და ამ შესაბამისად იქნეს ინიციატივა მომზადებული. ესეთი ვარიანტი რო გავაკეთოთ 22-დან 8 საათამდე, ან 29 საათიდან ვანდე, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით 22 რატო ეწერა. შეიძლება 22-ზე არის ფსიქოლოგების მოსაზრება, რომ ბავშვი ეძინოს 22 საათი. და პირველ ინიციატივაზე თავსახელმწიფოებრივ მოამზადეთ და შეგვიდეთ წარადგინოთ ავტორთან ერთად და მეორეზე დააზუსტეთ ამის მხრივ შემოსავლის ფორმულება. უკვე და მე კომიტეტი კიდე იქნება უჭირობა თუ კი მისი წარადგინა მოხდება როგორც საკანონმდებლოს. შევაჯამ, ხო ხო არ გქონდა კიდე ხარ. კეთ დიდი მადლობა. მადლობა უკეთ ჩვენ მოსაზრებით. დღეს ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივის განხილვა მოხდა, რომელიც დაკავშირებული იყო სამართლის სხვადასხვა დარგთან. სასიამოვნოა, რომ სტუდენტების მიერ წარმოდგენილი ინიციატივები არ იყო მხოლოდ ინიციატივისთვის, არამედ მათ რეალური პერსპექტივა აქვთ, რომ იქცნენ საკანონმდებლო წინადადებებად და ხვალთუზე გაისახონ საქართველოს კანონმდებლობაში, რაც ერთი მხრივ გააჯანსაღებს და გააუმჯობებს ბევრ რეგულაციას ჩვენს კანონმდებლობაში და უფრო მეტად დაცულს გახდის ადამიანის უფლებებს. ის რომ ბევრი ამ განხილულ წინადადებათგანი გამოითქვა, მათ შორის თავად პარლამენტის წევრებისგან მზადყოფნა იმისა, რომ შემდგომი მსვლელობა მიეცეს და კვლავ გაგრძელდეს მათზე განხილვა საკანონმდებლო პროცესში, მათ შორის ბევრ ახალ ინიციატივაზე, რომელიც ამქამდე განხილული არ ყოფილა და არ გამხდარა პარლამენტის მსჯელობის საგანი. ძალიან საინტერესო იყო ჩვენი მოქალაქეების მიერ მოწოდებული საკითხები, მაგალითად ის რომ 18 წლამდე ახალგაზრდებს არ უნდა ეკრძალებოდეთ მუშაობა კაფეებში, ბარებში, შეიძლება რესტორანშიც,
დღის საათებში. Საინტერესო იყო ასევე პრევენცია ნარკოტიკის თუ იარაღის ჩადებისა და გვთავაზობენ ახალგაზრდები, რომ ვიდეო თვალი იქნეს ამის პრევენციისთვის აუცილებელი წესით გამოყენებული. Და არის ასევე ერთ-ერთი საკითხი, ერთ-ერთმა ქალბატონმა მოგმართა, საქმე ეხება საქართველოში არსებულ პრობლემებს, რომელსაც აწყდება პროსტიტუციის ბიზნესში დასაქმებული ადამიანები. Დაწერე კანონის პარაგრაფში დღეს განვიხილეთ ანასტასია ქირიას ინიციატივა ბავშვის სამუშაოს უფლებებთან დაკავშირებით და კომისიასთან ერთად სასახად გადაწყდა, რომ აღნიშნული ინიციატივა გავა კანონპროექტის სახით.